ვიცოცეთ. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ძალიან საინტერესო სიახლეები მინდა შემოგთავაზოთ. დღეს ბევრი რამ მოხდა და ყველაფრის შესახებ თანმიმდევრულად ვისაუბრებთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სამოქალაქო აქტივისტი კი არა, სამოქალაქო დამნაშავე, რომელმაც ესე იგი ჩვენი სიწმინდეები შეურაცხო და ესე იგი არნახული მკრეხელობა ჩაიდინა, ეხა სამოქალაქოზე რო დაიწყე, სამოქალაქო აქტივისტად მოიხსენიებენ მას, მაგრამ რეალურად ეს ადამიანი არის სოდომისტი და საერთოდ არა ადამიანი. ნატაფერაძე იქნა გალახული, არ ვიცი ვინ აღმართა მას ხელი, მაგრამ ესეთი ინფორმაცია ვრცელდება. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ელისო კილაძეს სანადირო თოფიდან ესროლეს და ვერ მოარტყეს. შემდგომში ჩვენ დღეს გებულობთ, რომ ახალი ინფორმაცია გავრცელდა ასევე, რომ რუსეთის მევენახეთა და მეღვინეთა ასოციაციამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ქართული ღვინო, რომელიც შედის რუსეთში, ქართულ ღვინოს მოეხსნას საშეღავათო გარკვეული პირობები. და ეს არის საკმაოდ მძიმე. საშეღავათო რეჟიმის გაუქმებას მოთხოვნით მიმართეს უკვე დუმას. ჯერ ეს გადაწყვეტილება არ არის მიღებული, მაგრამ წინადადებით მიმართა, როგორც მოგეხსენებათ, რუსეთის მეღვინეთა და მევენახეთა ასოციაცია. ასევე ისინი მიმართავენ, რომ ნატოს წევრი ქვეყნებს 200%-ით დაიბეგროს ნატოს წევრი ქვეყნებიდან შესული ღვინო რუსეთში. და ეხლა ჩვენ ნატოს წევრი ქვეყნებს უნდა გვაინტერესებს, აქ ჩვენ ღვინო გადარდებს. ეხლა ეს არის შედეგი, ძვირფასო ტელემაყურებლებო, იმისა, რომ ვერა და ვერ იქნა მიღწეული საქართველოში კონკრეტული გადაწყვეტილება, რომ დაისაჯოს ადამიანი კანონის თანახმად. აი ხა დღეს არის საუბარი, რომ ხელისუფლებამ უნდა მიიღოს კანონი აი ამ გარყვნილების პროპაგანდასთან დაკავშირებით. და ჩვენ რა თქმა უნდა ყველა მივესალმებით ამას, ხო? მაგრამ მე გეკითხებით, ეთნიკური შუღლის გაღვივების კანონი ხო მოქმედებს? ეხლა ვიღაცამ რო თქვას, აი როგორ დავსაჯოთ კაცო ეს ხალხი, ვინც ამ იმაზე ძალადო, რაც მოქმედებს იმას რატო არ იყენებთ? აი ჩვენ ეხლა შემდგომ გადაცემაში შემოგთავაზებთ ინტერვიუს იმ ადამიანებთან, რომლებიც დაზარალდნენ აი ამ რუსი ტურისტების გადინებით ქვეყნიდან. დაცარიელდა ბარები, რესტორნები, უძრავი ქონების გაქირავებასაც პრობლემები შეექმნა. ყველაფერზე აიზახა, ეს პროდუქციის გაყიდვაზე, გაქირავებაზე, უძრავ ქონებაზე, ბარებზე. ეხლა საქართველოში არც მძიმე მრეწველობაა, არც მსუბუქი და სამწუხაროდ ვიღაცა ქარხანას და ფაბრიკას ეძახის მეტალოპლასმასის რაღაცა 20-კაციან საწარმოს. ეს არის საწარმო თითვლება, მეტალოპლასმასის საწარმო. და ეს არის შედეგი იმისა, რომ არავინ არ დასჯილა. ერთი ადამიანი მანახეთ, რომელიც დაისაჯა ეთნიკური შუღლის გაღვივების კუთხით. და რა, არ არის კანონი? და რატო არ იჯება? აბა ვინმე გაბედოს და ამერიკელს ან ფრანგს მიაყენოს თავისი ეთნიკური მიმართულებით დანაშაული? და ამ დანაშაულში ჩართულია მთელი მედია, მთელი ტელევიზიები. ესე იგი ადამიანებს ხაჭაპურში უფურთხებენ. ესე იგი რუსების გინება მიდის ლაზღვა. ვინ გაჩერდება ნორმალურად? აქამდე რო გაჩერდნენ, ისიც მიკვირდა. და ეხა ვინმე თუ დარჩენილი რუსი, ესიც რუსები, ეგენი ისეთივე რუსები არიან, როგორც მე ჩინელი, იმიტომ რომ თვითონ აგინებენ თავიანთ ქვეყანას და არც თვლიან თავიანთ თავს რუსებად. და რატო არ მოქმედებს კანონი? მე ვეკითხები ხელისუფლებას, რატო არ? აი ეხლა ეს ღვინოებს რო ვერ გაიტანთ, ეს ღვინო საწარმო მე არ გამაჩნია საერთოდ. თქვენ შეწუხდით და თქვენ შეწუხდებით. თბილღვინო, მეღვინო ხარება არსებობს, 1000 კომპანიები არის საქართველოში. ერთადერთი რაც მართლა განვითარებულია, ეს ღვინის საწარმოება. რას გაიტანთ ეხლა, მაინტერესებს? ეს საშეღავათო პირობები რო იქნება, კი გაიტანთ, მაგრამ იმდენ მოგებას რო ვერ ნახავთ? მიდით ეხლა აგინეთ კიდე რუსებს. მიდით კიდე სასტუმროები თქვენ აგაქვთ და ღვინის საწარმოები თქვენ, ღვინის საწარმოები ფაბრიკები თქვენ აგაქვთ, რომ ჩვენ არაფერი არ აგვაქვს, ჩვენ კი არ უზარალდებით მაგით. როდემდე შეიძლება აი ქვეყანა დაზარალდეს აი ამ ყველაფრით? მერე მიდის კიდე რაღაცა წოცნები, ნატოს წოცნები, რომელიც არ ხმაურდება. ჩვენ აგერო დავინახეთ ჩვენ რეგიონში რა ხდება. დენთის კაზზე ვზივართ. ქვეყანა
ამხელა უზარმაზარი რუსეთი ეომება ნატოს და საქართველოში იმართება ნატოს წორწნები. ეს იგივე ახლა წითელი რაღაცა ალამი აუფრიალო ხარს. Da ეს არის სიგნალი. ეხა პირველი სიგნალი მოქცეს აგერ რომ ამ ღვინოსთან დაკავშირებით საშეღავათო პირებები შეიძლება მოიხსნას. მეორე სიგნალი ის იყო რომ შეიძლება საწვავი გაგიზარდონ ფასები და მერე აი ეს ყველაფერი დაარტყამს ქართულ ეკონომიკას. Მერე შეიძლება ის სასიხარულო ინფორმაცია რომელიც გაუწყეთ იმ უვიზო მიმოსვლას და ფრენებზე შეიძლება ესეც გაგვიუქნონ. Მერე ადექით და უყურეთ ამ ნაცებს. Da nacemi kidi ager xelisublebi chamosagdebat ro emzadebian uke es vitsit. Ega gamobzanda ega amtsutebshi es Kalbatoni Zurabishvili da gaaketa gantskhadeba jurnalistebtan rom esegi sakartvelos mokhalakheo ar daushvebs prorusul xelisublebas. Eseni prorusul xelisublebas ezakhian qvela im zalas romelits itsavs eronul traditsiebs eklesias khristianobas qvelaperti matvis prorusulie. Და ამან თქვა რომ ისო კოალიციური თავრობა უნდა იყოსო. ჯერ ახლა არჩევნების შედეგები არ დასრულე არჩევნები არ დაასრულებულა. Არავინ არ იცის რა ძალთა თანაფარდობა იქნება და უკვე ამან ჩამოაყალიბა კოალიციური თავრობა. ეს არის უცხო რეზიდენტი ჩვენი ქვეყნის ამ საბედნიეროდ ამ ქვეყანაში არის ხალხი რომლებიც ამ ყველაფერს აპროტესტებენ და აი მინდა შემოგთავაზოთ მისი მორიგი მარგალიტები რომელიც დაარქვია შავნოდარასთან. ინტერესი რა არის ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში დარჩენა თუ მრავალპარტიული პროდასალური კოალიციის მოსვლასაც? Მე ამ კითხვაზე ამ კუთხით არ უპასუხებ, იმიტომ რომ ჩვენ კი არ უნდა ვფიქრობდეთ იმაზე, რა არის რუსეთის ინტერესი და არასოდეს არ გვეცოდინება ბოლომდე რა არის მისი ინტერესი. ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ იმაზე, რა არის საქართველოს ინტერესი. Და მე მგონია ჯერა ჩემი გამოცდილებიდან და სხვა ქვეყნების გამოცდილებიდან რომ დღეს დადგა დრო, როცა საქართველოს ინტერესში არის კოალიციური მთავრობა, არის მრავალპარტიული წყობის შემოტანა, იმიტომ ჩვენ ვცხოვრობთ რეალურად ამდენი წელი, რაც დამოუკიდებლობა შემოვიდა და რაც დაარსდა აქ დამოუკიდებელი სახელმწიფო, ჩვენ ვცხოვრობთ ერთპარტიულ მეტნაკლებად სისტემაში. ეს არის ის, რაც ალბათ უნდა დასრულდეს, თუ ჩვენ გვინდა რომ გადავიდეთ ნამდვილ ევროპულ სახელმწიფოს ფორმატში და ეს არის საქართველოს ინტერესი და რუსეთის ინტერესი. რუსებმა იფიქრონ ამაზე, რა არის მათი ინტერესი. ქართული უცნობის და მათ თანხვედრას ვერ ხედავთ კავშირსაულად? თანხვედრას არის რაღაცა ნიშნები, მე სულ ყველგან რაც არ უნდა ამათმა თქვან რომ მე ვაბეზღებ საქართველოს და უცნებას და ასე შემდეგ, ყველგან ვიცავ ერთ პრინციპს და ყველგან ამას ვამბობ, რომ საქართველოსში ვერ იქნება პრორუსული მთავრობა. როგორც კი ეს გადააჭარბებს რაღაცა ნიშნებს, რომელიც არის შეიძლება სიფრთხილის ნაწილში თუ ძალაუფლების შენარჩუნების ნაწილში რაღაც ცნუნებები, რაც ალბათ არსებობს. როგორც კი ეს გავა ამის იქით და ჩდება ნიშნები პრორუსულობის, ის მთავრობა, ის ხელისუფლება, ის ზალა ვერასოდეს ვერ იქნება, ვერ არსებებს საქართველოში. იმიტომ არსებობს მოსახლეობა და არსებობს უწყვეტი ნება ქართული მოსახლეობის, რომ არასოდეს არ დაუბრუნდეს რუსეთის წიაღში. ორჯერ კითხეთ ბიძინა ივანიშვილს და ერთხელ არ მიპასუხეთ ამ თემაზე. ხო, ეხლა იცით რა შეასაკმე? ეს ფაქტობრივად ეხა სალომე ზურაბიშვილის ენით პირით გველაპარაკვება ჩვენ ამერიკა და დასავლეთ. ეხა თქვენ ხო არ გონიათ რომ ეს სალომე ზურაბიშვილის პოზიციაა, რომ საქართველოში არ უნდა მოვიდნენ პატრიო? ეხა მოდი შევთანხმდეთ, პრორუსულ ძალებად ესენი მოიაზრებენ პატრიოტულ ძალებს. ამ შემთხვევაში კონსერვატიულ მოძრაობას, ამ შემთხვევაში სხვა კიდევ რომელიმე სხვა ძალას, ესენი მოიაზრებენ ამ ხალხს. და ესენი ამბობენ, რომ ჩვენ, ესე იგი დასავლეთი, არ დაუშვებს ამას, რომ მიმსგავსებული ძალა მოვიდეს ხელისუფლებაში. და მერე ლაპარაკობენ კოალიციურ მთავრობაზე. და ესე იგი პატრიოტული ძალები არ უნდა შევიდნენ, ეს ერთი, და მეორე, ესე იგი ეს კოალიციური მთავრობა უნდა იყოს დაკომპლექტებული ვისგან? ეს გირჩელი ერთი, გირჩელი ორი, ეს ის რა ქვია, მაქანა აფეთქებული ხაზარაძე, ეხა სხვა რამე აფეთქებულიც შეიძლება იხმარო მაგაზე და ესე იგი
ეს ელისაშვილი კოდალა სამადა ყველა ესე იგი ეს თელი ეს დაცხროვა რომელიც ესენი უნდა ესე იგი ამათმა უნდა ჩამოაყალიბონ კოალიციური მთავრობა ესე იგი ეს ლიაკა ხოშტარია იქნება ალბათ პროკურორი სამადაშვილი იქნება შინაგან საქმეთა მინისტრი და ამათმა უნდა გადაინაწილონ პორტფელები გესმით აი ეს არის ამათი მიზანი მეგობრებო აი ეს უნდა ამათ ამის გაკეთება ეს არის დასავლეთმა გვითხრეს სალომე ზურაბიშვილის პირით. ეხლა ხო ქონდა მას ვოიაჟი აი ამ ევროპაში და ეს გვითხრა. სხვათაშორის ეხლა ჩამოსული იყო, ესე იგი, რა ვიცი, ეს ორღობეა, თქვენი ქვეყანა თუ ვეღარ ხვდები. ისლანდიის პრეზიდენტი იყო ჩამოსული. ჯერ ერთიც ეს ქვეყნები კიდე არ ვიცი ესეთ უხეშად როგორ ერევიან ჩვენი ქვეყნის საშინაო საქმეებში. მეო მინდაო ბრიფინგზე გამოვიდა ისლანდიის პრეზიდენტმა საოკუპაციო ხაზთან მივიდნენ. ეს საოკუპაციო ხაზი ვიღაცა სახიკლე და რესტორანი ხო არ გონია მართლა. მაგრამ საოკუპაციო ხაზთან მიხვიდე, საოკუპაციო ხაზთან მისვლით ამთავრებ თქვენ ამ ოკუპაციას თუ რა ხდება. ეს ესე იგი მივლენ იქ საოკუპაციო ხაზთან და ამით შეშინდება რუსეთი და გაიყვანს ჯარებს. ეს რაღაცა ახალი მოიგონეს. და გაკეთდა განცხადებები კიდე ამ ევროატლანტიკურ კურსზე, რაღაცა სისულელეებზე და რაღაცაც. აქ უნდა აღინიშნოს, რომ უხმაუროდ არ ჩაული ამ ყველაფერს, აი ამ უბრალოდ როდესაც ეს პრეზიდენტი იყო იქ ისლანდიის პრეზიდენტი, სალომე ზურაბიშვილის რეზიდენციაში, მაშინ სამოქალაქო აქტივისტებმა, კერძოდ კი მისმა ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა, ხატია ჯანაშიამ ჩაატარა იქ გარკვეული ეს აქცია, მინდა შემოგთავაზოთ ახლა კადრები აი ამ აქციიდან. მერსა პატრიარქოს მისამართით გაკეთებული შეურაც მყოფელი განცხადებების გასაპროტესტებლად სამოქალაქო აქტივისტები ათონელის რეზიდენციასთან შეიგრებდნენ. აქციის ორგანიზატორებმა პრეზიდენტის სასახლესთან ზურაბიშვილის გამოსახულებიანი ბანერი წარწერით აგენტის სალომე ზურაბიშვილი ქართველი ერის და პატრიარქის მტერი მიიტანეს და პრეზიდენტს მის მიერ გაკეთებული სამარცხვინო განცხადებები შეახსენეს, რის შემდეგაც მოქალაქეებმა მეტეხის ხიდთან გადაინაცვლეს და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს პატივისცემის ნიშნად უწმინდესის გამოსახულებიანი ბანერი მეტეხის ტაძრის გალავანზე გადმოფინეს. აქციის მონაწილეების განცხადებით ქართველი ერი ზურაბიშვილს პატრიარქის შეურაცხყოფას არასდროს აპატიებს. სამოქალაქო აქტივისტებმა ზურაბიშვილის გამოსახულებიანი ბანერი ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე დაწვეს. დღეს ჩვენი აქ მოსვლის მიზეზი არის პატრიარქის შეურაცხყოფა. რომელიც აი ამ მოღალატემ წინაპრებით და შთამომავლებით მოღალატემ პატრიარქზე ილაპარაკა სულ რამოდენიმე დღის წინ BBC-ზე და პირდაპირ უსურვა პატრიარქს სიკვდილი. ამას არ ვაპატიებთ ქართველი ერი და ამ ყველაფერს მივიყვანთ ბოლომდე. არა მარტო აი ამ პერფორმანსით, არამედ რეალურად ითრევა სალომე ზურაბიშვილი და გაძევდება საქართველოდან. უკვე მეორედ ვიყოფები ამ რეზიდენციასთან, მაშინ გაგვეპარა, არ დაგხვდა ხალხს, ანუ ის არ არის ხალხის შეული, ეს არის დასავლეთის სპეცსამსახურების აგენტი, ოღონდ რეპუტაციულად განადგურებული აგენტი, რომელიც მის სიტყვას ფასი არ აქვს საზოგადოებაში და აქ უშუალოდ უკვე შევიკრიბეთ მისი განცხადების შედეგად, ასე მისი განცხადება აირო პატრიარქს თუმე პატივს ცემს და ძალიან უყვარს, როგორ შეიძლება მის წინააღმდეგ რამე ასე არაფერი ცუდი არ უთქვამს მის წინააღმდეგ, თუმე ეს მისი წარსული განცხადება არის, მაგრამ პატრიარქი ფაქტიურად მოიხსენია პრორუსად და თუმე საქართველოს საპატრიარქოს მომავალ პატრიარქი უნდა იყოს პროევროპელი, წარმოგიდგენიათ? და მართლმადიდებელი ეკლესია დგას სახელმწიფოსთან და ეს არის მოქალაქეები, აი როგორ ჩვენი უფლებები გათვლა ფეხქვეშ მაშინ აუცილებელი მოქალაქეების, აი მის რეპუტაციას და პორტრეტს ესეც მთელად ახლა მოქალაქეები ჩვენ. პრეზიდენტმა, ეგრეთ წოდებულმა ნაძირა მოღალატე აგენტმა შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენს პატრიარქს. მე არ გავიმეორებ იმ სიტყვებს ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძანართულია. ეს არის ჩვენი გამოხატულება იმის, რომ ჩვენ პატრიარქის შეურაცხყოფას არავის არ ვაპატიებთ. როცა ჩვენ სამშობლოს უფალს პატრიარქს ვინმე შეურაცხყოფს, ჩვენ ამაზე არც თუმილით შევხვდებით ამას და ჩვენ ამაზე გვექნება რეაქციები. ახლა ჩვენ უშუალოდ ამ აქციის ერთ-ერთი გულშემატკივრი გვეყოლება დღეს სტუმრად, ქალბატონი ხატია ჯანაშია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონი ხატია. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ და მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. ბატონი ტრისტან ნუ წითელაშვილი ჩვენი უცვლელი მეგობარი და ჩვენი უცვლელი სტუმარი
გენერალ-მაიორი და ბახ ალბათ ხატია თქვენით დაიწყებს საუბარს, იმიტომ რომ ეს აქციე კადრები ვაჩვენეთ. ესე იგი მოკლედ სიცოცხლე გამომწარეთ ამ ხალხს, არ ვიცი რა. ხო და აი გვითხარით ამ აქციის შესახებ, მია გააგონეთ თუ არა ხმა თქვენ მას, იმიტომ რომ მაგ დროს როდესაც თქვენ ატარებდით ეს ისლანდიის პრეზიდენტი იყო და რაღაცა იქ დაცვაც იყო არ მიგიშვეს რაღაცა ახლოს, ხო? ჩვენ რომ მივედით, სულ რამოდენიმე წუთში ისლანდიის პრეზიდენტი გამოაცილა ქალბატონმა სალომემ. ანუ ჩვენ უკვე აქცია დაწყებული ჰქონდა, პოლიციის კორდონი დაგვიყენეს წინ, რომ ბანერზე წარწერა არ ენახა ისლანდიის პრეზიდენტს და იქ მყოფ სტუმრებს, ასე ვთქვათ, თუმცა მათ ძალიან კარგად დაინახეს, რაც ეწერა ბანერზე, რომ ეს არის აგენტი, ეს არის მოღალატე ქვეყნის, ეს არის საქართველოს მტერი, ქართველი მართმადიდებელი ქრისტიანების და პატრიარქის მტერი და სხვათა შორის მათ ჩვენი ის მოწოდებებიც და ის საუბარიც ყველაფერი გაიგეს და ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ნირწამხდარი იდგა უკვე, როცა გამოვიდა გარეთ და ეს ნახა სრულიად საქართველომ და რა შეიძლება ახლა სალომე ზურაბიშვილის ამ განცხადებებს თუნდაც დღევანდელ განცხადებას სადაც ამბობს რომ ის არ დაუშვებს. ჯერ მოდი იკითხო სალომე ზურაბიშვილმა ქართველი ხალხი რას არ დაუშვებს და მე ელაპარაკოს სალომე ზურაბიშვილმა, თუმცა 2018 წელს არავინ არ მითხრას რომ ქართულმა ოცნებამ არ იცოდა ვისვამდა პრეზიდენტა. ძალიან კარგად იცოდნენ, ესეც იყო დავალება და ეს დავალების გაგრძელება, რასაც ახლა სალომე ზურაბიშვილი აკეთებს და რასაც ერს უშვება და რასაც საქართველოს უპირებს. თუმცა ქართველი ხალხი მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ყველაფერს არ დაუშვებს და ქართველი ხალხი თუ ახლა არ გამოფხიზლდება, მერე არავის არ კონდეს იმის პრეტენზია და ილუზია, რომ ეს საქართველოს გადარჩება და დასავლეთის დავალებებით კიდე ეს დასავლეთის აგენტი, ეს ნაძირალა წინაპრებით და მოდგმით მოღალატე სალომე ზურაბიშვილი კიდე მალე გაძევდება საქართველოდან, ამის პირობას ვაძლევთ. თუნდაც მედასიდონია ჩვენს უკან დგარ ემიგრანტებთან ერთად და საქართველოს იმ უდიდეს მოსახლეობასთან ერთად პირდებით სალომე ზურაბიშვილს, რომ საქართველო მოუწყობს სირცხვილის დერეფანს სალომე ზურაბიშვილს, რომელიც არის პირდაპირ ვამბობდა ვიმეორებ მოღალატე, გამყიდველი, აი გენეტიკით რო გერგება ადამიანს ღალატე, აი გენეტიკით გაგვიგია ხო რაღაც დაავადებები ერგო ადამიანებს, მაგრამ ამას გენეტიკით ერგო ღალატი. აი ეს მოღალატე გაძევდება აუცილებლად საქართველოს. ეთანხმებით, გეთანხმებით და სხვათა შორის ეხლა ეს სალომე ზურაბიშვილი ხო რეალურად არის რაღაცა სიმსივნე მე გარკვეულწილად ჩვენს საქართველოს ხეულზე, რომელიც განვითარებასაც ჩვენ მივეცით, იმიტომ რომ არავინ არ გვჯიდა, არავინ არ გვეუბნებოდა რომ გინდა თუ არა, ესე იგი ეს ყოფილიყო საქართველოს პრეზიდენტი, რასაც თვითონ ოცნება აღიარებს. მაგრამ საქართველოს ყავს ასევე აი ეს მოუცილებელი შავი ჭირი ამერიკის ელჩი, ევროკავშირის ელჩი, რომლებიც ესე იგი მუდმივად დირექტივებს იძლევიან. დღეს კიდე რაღაცა ილაპარაკეს რომ მეტი პროგრესი არის საჭირო. ეხლა ჩვენ ვიცით ესეთი მეტ პროგრესს რას ეძახიან. ამათთვის მეტი პროგრესი არის მეტი სოდომია, მეტი ნაცები, მეტი გაღწილება, მეტი ის ევროპა, რომელ ევროპისკენაც ჩვენ ნამდვილად არ გვინდა სწრაფვა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რა არის დღევანდელი ევროპა და მოკლედ ახალი დირექტივებზე ისაუბრეს დღეს აი ამ ევროკავშირისა და ამერიკის ელჩებმა. ელჩი საქართველოს მთავრობას და ოპოზიციას 9 რეკომენდაციის შესრულებისკენ მოუწოდეს. პავლ ჰერჩინსკი იმედს გამოთქვამს, რომ წინა საარჩევნო კამპანიის მიუხედავად ევროინტეგრაციის მიმართულებით ყველა ერთად იმუშავებს და ხელისუფლება შეძლებს ქმედითი ნაბიჯების გადადგმას, რაც ქვეყანას ევროპულ ოჯახში გააწევრიანებს. ჰერჩინსკი სასტუმროს სტამბაში შეერთებული შტატების ელჩთან ერთად ევროპული ბიზნეს ასოციაციისა და ამერიკის სავაჭრო პალატის წევრებს შეხვდა. Thank you.
The next stage is open. Pimedoneb sakartvelo evrokavshiris tserobas rats upro miuakhodoba biznes karmo mkhod gaumjobesteba. Uke davitsqet mushaoba angarishe romelis 9 nabijis kanxortselebis mdgomareobas ekheba. Pimedonebt rom amtlis oktobramde sakmarisi tsinsloa ikneba. Dasakhla kvchirdeba 9 nabijtan dakavshirebit meti progressia arata evrokomisiam dadebiti rekomendatsia gasses da tserobma kveqnebma gadatsqiton rom gatsavrenebis shesakhet molaparakebebis gakhsnis etapze gadavidnen. Miuxedavat imisa rom oktobershi sakartveloshi archevnebia რაცულა პოლიტიკური ლიდერის დიდ ყურადღებასა და დიდ ენერგიას მიიპყრობს, მნიშვნელოვანია, რომ ცხრანაბიჯის განხორციელებისთვის ყველამ პარალელურად იმუშაოს, რაც ხელისუფლების ინკლუზიურობას და ოპოზიციის ჩართულობას გულისხმობს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა. ძალიან მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები ღონისძიებაზე, რომელიც ორგანიზებულია ამერიკის სავაჭრო პალატის და ევროკავშირის ბიზნეს ასოციაციის მიერ. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ უნდა დავუჭიროთ მხარი საქართველოს ევროკავშირში წევრიანებას. რა თქმა უნდა, ეს გზა მოითხოვს საზოგადოების ყველა სეგმენტის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას, მათ შორის ხელისუფლების, სამოქალაქო საზოგადოებისა და კერძო სექტორის. ზოგადად კერძო სექტორს დიდი როლი ექნება ამ პროცესში და ზუსტად ეს საკითხები განიხილება შეხვედრაზე. ნარკო სკანდალის შემდეგ ახლა რა შეიძლება ითქვას ახლა? ესე იგი, კვდენიან ამ 9 პუნქტიან გეგმას, რომლის ერთ-ერთი არის მოთხოვნა აი ამ კონსერვატიული მოძრაობის დაშჯა. მოთხოვნა არის, რომ მეტი სოდომია საქართველოში, მეტი გაღწირება LGBT საზოგადოებისთვის უფლებების მინიჭება და ჩვენი სუვერენიტეტის ხელყოფა, მოსამართლეების ესე იგი გაცხრილვა. და ამას გთხოვენ ახლა ესედი და თან რაც უფრო უახლოვდება არჩევნები, მით უფრო მეტი დაწოლა მოდის აი ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩვენ მერე გვეტყვიან, რომ როდესაც არჩევნების შედეგები იქნება და ეს ხალხის გამოიყვანეთ ქუჩაში, იტყვიან, რომ ნუ რა ხდა, თქვენ ვერ შეასრულეთ ის 9 პუნქტიანი გეგმა და ამიტომ უნდა წახვიდეთ. გეგმა ესაა, მაგრამ ამის განხორციელება რა თქმა უნდა მათ არ ეღირსებათ, იმიტომ რომ ქართველი ხალხი მათ გვერდით არ ადგას და ეს თვითონაც კარგად იციან, უბრალოდ აქ სხვა გეგმებზე არის საუბარი. ხა ძალიან სკანდალური ინფორმაციებით მოვიდა ბატონი ტრისტანი დღეს ჩვენთან ეთერში. ბატონ ტრისტანს აქვს ძალიან საინტერესო ინფორმაცია სოჩში გამართულ აი ამ ახალგაზრდულ ფორუმთან დაკავშირებით. ესე იგი, ძალიან დიდ უბედურებას გადაურჩა, როგორც ბატონმა ტრისტანმა მე მითხრა და ეხა თვითონ გაახმოვანებს სოჩში ეს ღონისძიება. აი იქნება გვითხრათ ჩვენ თავადეს შეფასებას გაუკეთო და თვითონ აი ეს ინფორმაციაც რა ზადდებოდა სოჩში. რა თქმა უნდა, ხა თავისთავად ცხადია, ამერიკის შეერთებული შტატები, დასავლეთი მთლიანად დღეს უკვე მობილიზებული არის, არა თუ მარტო რუსეთის წინააღმდეგ და რუსეთში შექმნას არეული მდგომარეობა და ფაქტიურად ჩაშალოს საპრეზიდენტო არჩევნები, არამედ ჩვენთანაც საქართველოში და მთელი თავისი აგენტურული ქსელი ფაქტურად მოიყვანა სრულ საბრძოლო მზადყოფნაში. რას ნიშნავს სრულ საბრძოლო მზადყოფნა? სრულ საბრძოლო მზადყოფნა იმას ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პირდაპირ განკარგულება მისცა თავიანთ აგენტურას, აგენტურები, რომელიც დღეს ზიან საქართველოში, ზოგი პრეზიდენტი არის, ზოგი მინისტრი არის, ზოგი NGO-ს ხელმძღვანელია, ზოგი პარტიის თავმჯდომარე არის და მთლიანობაში შერწყმულად მოქმედებენ. ამავდროულად ნახეთ როგორ არის, ესე იგი, საქართველო, რუსეთი, ბელორუსია, სასომხეთი, ეს მთლიანად ერთი ის არის. ესე ჯაჭვი, რომელიც ჯაჭვსაც ესე იგი დღეს მართავს ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურები. და შესაბამისად დღეს სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ესე იგი ქალბატონის ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურებმა თავისი აგენტურა დასვა საქართველოში, იმისათვის რომ ქვეყანა გადაჭეხოს უსრულში და მთლიანობაში მთელი ქვეყანა ამოაყირაოს, ამავდროულად შერწყმულად დაიწყეს მოქმედება რუსეთის ტერიტორიაზე. ეხლა გრანდიოზული ფესტივალი ტარდება ხო სოჩაში, ახალგაზრდული ფესტივალი. ეხლა 180 ქვეყანა მონაწილეობს, ბატონო ნიკოლოზ, ხო? აი ამ ფესტივალზე დაიგეგმა სწორედ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაგეგმეს ტერაქტი. ეს ტერაქტი უნდა განეხორციელებია უკრაინის ჯარების დაზვერვის უფროს ბუდანოვს. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ მასშტაბური ტერაქტი, რომელი მასშტაბური ტერაქტის მიიღედა რეზონანსის ხასიათს და იქნებოდა მსხვერპლი, ხო? და სხვათა შორის მე არც გამიკვირდებოდა და არც გამიკვირდება, რადგან არაერთი ტერაქტი უკვე მათმა მოახდინეს რუსეთის ტერიტორიაზე, მათ შორის იქ ჟურნალისტის ლიკვიდაცია, ეგრევე დარია დუგინას ლიკვიდაცია. და როდესაც ესე იგი ნახეთ რა ხდება ახლა, ეს ინფორმაცია ხა თქვენ მე არ ვიცი, ხა არ მომისმენია, საიდან გავცელდა ეს რუსულ მედიაში? ახლა ეს ინფორმაცია მე არა, რატო ვიძახი იცი? ჯერ
Ano roçuen makurebeliz, dobis parkur. Ben çıkarıyorum, kolleğe bir yer, çemik kolleğe bir romle biz tıkaç açarıyor. Mokmete biz çıkarıyorum, kaç çemik çıkarıyor bir romle çıkarıyor biz basıyor. Hamit komutcuyla, şesa bamisat asesik ne bota. Me, ama şu darts ne buluyor? Robert profesyonaliz, darts ne buluyor? Es asesik ne bota. Radgan, Rusya çiğla, o Türkü irasik ne bota? Sa prensin tuarçen ne biliyor? Ama selo, aletim selo bayık. Ko, jeni kota is mokles, rak veya es navani, kaizvera, vitkhev soguca duda, sakatulas, ko es liberal, liberal. Katarsirebuli kho es titon moklis amerikis shertebuli chatebis pesamsakhurema radgan ese igi dazabuli qo rusetchi situatsia da es teli liberastebuli samqaro tsamoeqenebiat pesxeda dapiresiroda putins da areuli qo rusetchi dgomareoba kho magra shesabamsebda amara ver miigo rezonansuli khasiati radgan dado rusetis pesamsakhurema da rusetis shesabamsebda samsakhurema spetsialuli dasklemi tu rit gadaitsvala da ra ese igi pirobebshi mogda navalni kho amitoba ekhla meore varianti iqo ese igi areulobis ეს მეორე ვარიანტი იყო დაიგეგმა და შესაბამისად დირექტივები მიიღო დაიმან ბუდანოვმა, ეს არის სამხედრო დაზვერვის დირექტორი უკრაინაში და ბუდანოვს არაერთი ტერაქტი ჩაუტარებია რუსეთის ტერიტორიაზე, მათ შორის ბუდანოვის ხელი ურევია ამ მოკლეს ხანში, როდესაც ჩვენმა სპეცსამსახურებმა, ესე იგი რამოდენიმე ისა შეფუთვა, ასაფეთქებელი ნივთიერება ამოიღეს და დააკავეს უკრაინის მოქალაქე საქართველოში და მათ შორის იყო საქართველოს მოქალაქეც, ხომ? ეს სამი ქვეყანა გამოიარა და უკრაინა შემოვიდა და არაერთი ესე იგი ევროპის ქვეყნების საზღვრები გამოიარა, შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურება ყველა საზღვარზე მწვანეშუქია უნდა და რისთვის იყო ეს იმისთვის იყო რომ გარკვეული ნაწილი დარჩენილი იყო საქართველოს ტერიტორიაზე, გარკვეული ნაწილი შესულიყო რუსეთის ტერიტორიაზე, ჩაიტარებათ მოკლედ ტერაქტები. აი ესა, აი ამ გეგმით მუშაობენ დღეს. ძალიან სკანდალურ ინფორმაციას იძახი თქვენ, იმიტომ რომ ეხა იქ საქართველოს დელეგაციაც არის, ანუ ჩვენი ბავშვებიც არია წასული, 40 კაციანი დელეგაცია არის და არ ვიცი ხა სასწაული არის მართლა ეხა რასაც ამბობთ, იმიტომ რომ ეხლა ძალიან დიდ ტრაგედიას გადავიჩვენოთ. 180 ქვეყანა იქ არის ფაქტობრივად ათასობით ადამიანი. ბატონო ნიკოლოზ, ამათი გეგმა რა, ამათი გეგმა რა არის? ამათი გეგმა არის თავარია მათმა მოახდინონ ქვეყნებზე ზეგავლენა. რაფორმებით მოახდინონ ისინი ზეგავლენას ქვეყნებზე? როგორი ესე იგი მეთოდებით შეიჭრშევლიან ქვეყნებს? ხო მაგათვის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. მაგათვის არ აქვს მნიშვნელობა, ბავშვები დაიხოცება, ფეხზმი ადამიანი გარდაიცვლება, მოკლავენ თუ მშვიდობიან მოქალაქეებს მოკლავენ. მაგათი თავარი მიზანი არის მხოლოდ ამხოლოდ შეასრულონ ის ამოცანა, მხოლოდ ამხოლოდ განახორციელონ ის გეგმები, რომელი გეგმების საფუძველზე და რომელი გეგმების ნაწილზეც ისინი მოახდენენ ზეგავლენას ქვეყნებზე და იქ ტერაქტს მოახდენენ ამ ფესტივალზე, თუ იქ ჟურნალისტებს მოკლავენ, იქ თუ სოფლებში ვიღაცებს დაებასიან, ლიკვიდაციას მოახდენენ, როგორც ხდება ეს ყველაფერი, ეს მათთვის არაფერი არ არის აბსოლუტურად. როგორც ჩვენთან საქართველოში ხდება ყოველ ესე იგი არეულობის დროს, მათ ყუნდათ რომ მსხვერპლი მიიღონ და მსხვერპს რომ მიიღებენ შესაბამისად შემოგ ამ მსხვერპლის საფუძველზე უნდათ სახელმწიფო გადატრიალება, იგივე პროცესი და იგივე ესე იგი გეგმით და მეთოდებით ანხორციელებდნენ რუსეთის რო რუსეთის სპეცსამსახურები, რო რუსეთის სადაზვერვო სამსახურები მთლიანად და ეს სამხედრო სადაზვერვო სამსახურის მთლიანად ესე იგი მაქსიმალური და ოპერატიული მუშაობა არ ჩატარებულიყო, ხო დღეს შეიძლება მასშტაბური ტერაქტი მოხდარიყო აქ სოჩაში, სოჩში, სადაც ესე იგი დაიხოცებოდა უამრავი ბავშვები და თქვენ წარმოვიდგენთ ამ ფესტივალს ადატვირთო აქ და რა ესე იგი მიმართულებით მუშაობს ეს ფესტივალი, ხო? ახლა აი ოჯახურ ტრადიციებზე აქ არის სწორედ იმ ლევა საკითხებზე, რომელი მისურვა საკითხები ყველასთვის აუცილებელია. გასაგები. აი ხა ეს ელჩები რო გამოდიან, ეხა და ჭკუას გვასავლიან. ისე იგი, ეხლა წესით საგარეო საქმეთა სამინისტროში უნდა იყოს დაბარებული გერმანიის ელჩი. ესე იგი, მორიგი სილა გაგვაწნო გერმანიის გერმანია, ესე იგი, გერმანიის ბუნდესტაგში იმყოფებოდა საქართველოს ყოფილი იუსტიციის მინისტრი, გენერალური პროკურორი ზურა ბადეიშვილი, კაცი რომელიც არაერთ სისხლის სამართლის საქმეზეა მჟავდებული, ბრალდებული და კაცი რომელიც იზებნება, იქ ესრებოდა ბუნდესტაგში, აი ესე იგი როგორც ჩვენთან არის პარლამენტი, ისევე არის საკანონმდებლო ორგანო ბუნდესტაგი და ეხლა ეს გერმანიის ელჩი რო გამოვა ახლა და ჭკუას დაგვარიგებს, ეხლა ჩვენ რო აქ ეხლა საქართველოს პარლამენტში გერმანიის და გერმანიაში ძებნილი ძიმე და განსაკუთრებით ძინე დანაშაულებში ესე იგი ბრალდებული ადამიანი რო მჟავდებული არ არის, თორე იქ ციხეში, ანუ რო ესწრებოდეს ეხლა ეს ადამიანი პარლამენტში, ესე იგი რა გუნებაზე დადგებიან? ესეთი შეურაცხყოფა მე არ ვიცი როდემდე შეიძლება ვითმინოთ და როდემდე შეიძლება ავიტანოთ ჩვენ და თან მერე გერმანიის ელჩის რაღაცა გარკვეული ჭკუის დარიგებები მოვისმინოთ ამ ქვეყანაში.
საქართველოში არაერთ სისხლის სამართლის საქმეზე მსჯავრდებული და ბრალდებული ყოფილი გენერალური პროკურორი ზურაბადეიშვილი 24 თებერვალს გერმანიაში ბუნდესტაგში იმყოფებოდა. ზურაბადეიშვილმა შეხვედრები გერმანელ დეპუტატებთან გამართა. გარდა ამისა გავრცელდა ფოტომასალა, სადაც ის უკრაინის გენერალურ პროკურორთან ერთად ბუნდესტაგში ლოჟაში ზის. შესაბამისი მასალა ბუნდესტაგის ვებგვერდზეა განთავსებული. აღნიშნულ ცხდომაზე უკრაინისთვის შორმანძილზე მოქმედი შეიარაღების მიწოდების საკითხი განიხილებოდა. Ekla erti rami yari, ro arvici ay amdeni şeurat opa, amdeni agatsa garuka uli silis gatna. Mi arvici ay kalbatonu xatiye ha, tuken mudmivat kalbatonu xatiye mudmivat saakashulis rejimtan da pirispire buluya cerkinde oriyata samit lidanda. Ekla ay arvici amaz ragam artleba aksro. Bundest akşi zalyan kargat içodnen matrom es adamian ekla ik imash qorqopila ragatsa Germaniis ragatsa romeli ragatsa partiis qrilobaze sadats sheileba kide ragatsa je rogor sheushves es es kats izebneba rogor sheushves Germaniashi es erti mere rogor esreboda Bundestagis ayam sxdomaze gaugebaria pindopila მოდი აქედან დავიწყებ ბატონ نيكოლოს რომ ჯერათი 2014 წელს ყოველს გვახსოვს რაილა პარაკა მაშინდელმა უკრაინის ხელისუფლებამ და მთავრობამ როდესაც ეს წითელი ცირკულარით ძებნილი დამნაშავეები 9 წლიანი რეჟიმის დამნაშავეები მიიღო და საქართველოს პირდაპირ შემოუთვალა რომ არ აინტერესებთ მათ ესენი წითელი ცირკულარით რო არიან ძებნილები და ისინი ღებულობენ მათ და ყველა ვიცით რომ დანიშნული იყვნენ ძალიან მაღალ თანამდებობებზე. Ჯერ კიდევ მაშინ იყო ცნობილი უკრაინის დამოკიდებულება საქართველოს მიმართ, ხო? Da zogadat da mteli dasavletis damokidebuleba ra ver gaigo kartvelma khalkma da ra ver gaigo mtlianat sakartvelom ra damokidebulebats ak dasavlet kollektivur dasavlet sakartvelos mimart jer gavixsenot 2008 tseli pampersebi da isini gamougzavnes sakartvelos tsqlebi tsqals miak sakartvelo kho da pamperse amaze meti datsinua ra gvinda ara miuxedavad am qolaprisa dges mtavrobidan daqebuli kol კოლექტიურ ნაცებამდე დამთავრებული, თუმცა ჩემთვის ერთიც და მეორეც ერთი მთლიანი ნაწილია ნაცკოცების, თუმცა ესენი აი ყველა ერთად იძახიან იმას, რომ ვაიმე შიგ ევროპისკენ მიექანებიან და აი ესე მონა რო იქნები დაბადებიდან და მონურ რეჟიმს რო ხარ შეჩეული და მოწოდებით რო იქნები მონა, სწორედ მონას ისე მოგექცევა ის დასავლეთი და შენს მიერ წითელი ცირკულარით ძებნილ სისხლიანი რეჟიმის ერთ-ერთ მთავარ პირს დაგისვავს გერმანიის პარლამენტშიც და ხელისგულზეც ატარებს. სწორედ მათთან ერთად ბოლოს ადგება ეს გერმანია იქნება თუ სრულად კოლექტიური დასავლეთი და მოინდომებს საქართველოში LGBT პრაიდის ჩატარებას, მოინდომებს საქართველოს სკოლებში ტრანსგენდერების პედაგოგებად დანიშნას, მოინდომებს საქართველოში, მე არ ვიცი ახლა ესა ქართული ოცნება რა კანონს მიიღებს ზოგადად ამ LGBT-სთან დაკავშირებით, თუ ღია სივრცეში აკრძალვის თემას მიიღებენ და პრაიდის თემის აკრძალვაზე წავა საუბარი. Pride-ი აკრძალა 3 წელია კონსერვატიულმა მოძრაობამ Altinform ხალხთან ერთად. ასე რომ ესენი ღია სივრცეში ვერ ატარებენ. საქმე ისაა, რომ ესენი დახურულ სივრცეში აპირებენ ამას, ამ ყველაფრის მოწყობას და არქმევენ შემდეგ ფესტივალს, სადაც შეუშვებენ და არ იყო წელს ყველა მხოლოდ ნახეთ, რა იყო ჩაწერილი LGBT Pride-ის იმაში რა ქვია ანონსში, რომ დაიშვებიან არასრულწლოვანი ბავშვები მშობლებთან ერთად, ხო? ეს ხო ნახეთ და დიდი აჟიოტაჟის მერე ამოიღეს ეს პუნქტი. თუმცა რას აპირებდნენ იმ სივრცეში ლისზე, რა ქანდაკება იყო ის რაღაც სატანისტური, ხო? ეს ყველამ ვნახეთ. რა რიტუალის ჩატარებასაც აპირებდნენ, ესეც ყველამ ვნახეთ და ქართულ ოცნებას, ნუ კი, თქვა წინასაარჩევნოდ ეს რაღაცა თვალისასახვევი რაღაცა, თუმცა მე ვემხრობი კონსერვატიული მოძრაობა Altinfos ლიდერებს, ოღონდ მიიღონ ეს კანონი
და ვინც უნდა იმან მიიღოს. თუმცა საქართველომ და ქართველმა საქართველოს მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა ძალიან კარგად იცის, რამდენ ათასიანი ხელმოწერით ინიცირებული ეს განპროექტი შეიტანეს იმაში პარლამენტში, თუმცა თაროზე შემოდეს და დღემდე დამტვერილია არ განიხილეს, ხო? ესეც ვიცით, რომ კონსერვატიულმა მოძრაობამ შეიტანა ხალხის ხელმოწერილი ეს კანონი. თუმცა მერე დაიბრალა მან ვატო შაქარიშვილმა და ეხლა დაიბრალებს ალბათ ისა რა ქვია სოლიდარობა და მერე დაიბრალებს ხალხის ხმა თუ ძალა და მერე სრულიად საკოცეთი ამას იბრალებს, მაგრამ მიიღეთ და ჯანდაბას დაიბრალეთ რა. ხა იცით რა არის თავარი არის მე ერთი რამე მინდა ვთქვა რომ მე ერთი რამის მომხრე ვარ რომ ყველა მოაკეთოთ საქმე ვისაც რა შეგვიძლია. აი ხა იცით რა შეასაქმე იქ რასაც თქვენ ლაპარაკობთ ძალიან სწორია. იმიტომ რომ ჩვენ ერთი რამე უნდა განვიხილოთ დღეს, როდესაც პრობლემა არის აი ამ გარყვნილება და სოდომია ძირითადად. ეგ არის მაგათი იდეოლოგია. მაგათმა დაუპირისპირეს აი ამ მორალს, ნეობას ეს ყველაფერი. ნუ რუსეთს დაუპირისპირეს სოდომია. თუ მაგაზე შეხვას არ ამოიღებ და თუ მაგაზე შენ არაფერს არ გააკეთებ, რა თქმა უნდა შე პოლიტიკაში ვერ იქნები. სხვები თუ გამოიყარენ ხალხს და შეკიდე აბას შეხედავ მხოლოდ მიდა ტელეეკრანებიდან, ეს არ არის სწორი. როდესაც რუსეთზე მიდგება საქმე და იტყვიან რომ რუსეთი არის გარყვნილი, რუსეთშიც არიან LGBT წარმომადგენლები და თემის წარმომადგენლები, როდესაც ქართულმა ოცნებამ ეს კანონპროექტი გამოიტანა სამზეურო და თქვა რომ LGBT პრაიდის წინააღმდეგ, ანუ ამ საჯარო სივრცეში მიღების წინააღმდეგ კანონს მიიღებს, ეგრევე დაერქვა ამას რუსული კანონი. ესე იგი რა გამოდის? თავიანთვე ნათქვამს ეწინააღმდეგებიან თვითონვე. თუ რუსეთში ჯერ ერთი რუსეთმა აკრძალა და კანონით პოლიციელების ჯიან გარეთ დემონსტრაციებს და ვერც გაბედავენ რუსეთში, რომ LGBT თემის წარმომადგენლებმა რაღაც პრაიდები და პარადები მოაწონ და თუ მაინც გარყვნილია რუსეთი, მაშინ რატო ქვია LGBT პრაიდის წინააღმდეგ რაღაც კანონპროექტს არარუსულ კანონს? მაშინ ესეც თქვან, ხო? თავისივე წინააღმდეგ მიდიან და ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდით რა გინდათ? ბოლო-ბოლო გარყვნილია რუსეთი თუ გარყვნილების წინააღმდეგაა რუსეთი და მე რო ჩამოყალიბდებით, მე ელაპარაკეთ ხალხს, თუმცა რა უნდა ელაპარაკონ ამათ ხალხს? გარყვნილები არიან თავიდან ბოლომდე და იმას ცდილობენ რომ ძალიან კარგად გვახსოვს, ხო, როდესაც სოროსი ჩამოვიდა საქართველოში, პირველი რაც თქვა სოროსმა, რომ ჩვენ არ მოვდივართ თქვენთვის, არც თქვენი შვილებისთვის. ჩვენ მოვდივართ თქვენი შვილიშვილებისთვის. ანუ აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ ვინმე ჩვენ გაგურყნის და ვინმე ჩვენ შვილებს გარყვნის. ჩვენს უკვე მომავალთაობას რყნიან. გინდა ახლა კიდე ჩამიგდეს გუშინ სულაკაურის ერთ-ერთი გამომცემლობა წიგნი, ზუსტ დავაზუსტებ, ზუსტად ახლა არ მახსოვს, ტელეფონი გათიშული მაქვს, სადაც დემნა გვასალიაზეა საუბარი, კაცო. შეიძლება ეგეთი რაღაცა, ანუ ბავშვს მიაწოდო, ეს ყველანაირად წვეთ-წვეთად და უკვე ნიაღვარი ჩამოწვა. რა რაღაცა წერია თუ დემნა გვასალიას კაი ქალობაზე. აბა კაცი, მაგას არ ქვია გათხოვილია და კაცი რანაირად დავა. იმედის ჟურნალისტი ნათია ორველაშვილი ჩავიდა საჩხერეში და ბავშვებს ეულება და დემნა გვასალიაო ძალიან მისაბაძი არისო, თან ეს არის ბიძინა ივანიშვილის სიბაში, რა ქვია, რაიონში ჩავიდა ეს ორველაშვილი. მე არ ვიცი ხა ეს ტელეიმედი და საერთოდ ეს სამთავრობო მედია თუ კი თან ესე იგი რაღაცა გადაცემები დაიწყეს მაგათმა ეხლა ამ ბოლო პერიოდში თუ სიუჟეტები ამ გარყვილებაზე. თან გარყვილებაზე ლაპარაკობენ, თან ესე იგი ლაპარაკობენ იმის შესახებ, რომ ეს არატრადიციული ორიენტაციის ადამიანები არიან გმირები. ეხლა გმირი ნამდვილად არ არის. შეიძლება ადამიანმა კი ბატონო რაღაცა გამოუშვას, რაღაცა კარგი რაღაცა პროდუქტი შექმნას, მე მაგათი არც პროდუქტი მინდა, სიმართლე რომ გითხრა და მაგათი არც არაფერი მინდა, მაგრამ
ეხა შეიძლება რომ ეს აგიტაციას ეწევა ეს იმედი ამ ყველაფრის აი გაუგება აი როდესაც კონსერვატიულმა მოძრაობამ წლების წინ ამდენი წელია ხო ალტინფო ამ თემაზე ყოველდღიურად აკეთებს გადაცემებს და ყოველდღიურად მიდის ამ ყველაფერზე საუბარი მაშინ კონსერვატიული ფლანგი მთლიანად გამოაცხადეს ჰომოფობებად და ეხლა მინდა ირაკლი ჩიხლაძე ეს ნათია ორველაშვილს კიდე იქ რო ყავთ რაღაცა რა დავარქვა არ ვიცი უკარეკუები აი მაგათ მინდა ვკითხო რატო გახდით ჰომოფობები LGBT ნუ თუ ხელისუფლებამ დაგავალათ და უკვე არ შეიძლება ხო ამ ყველაფრის პიარი რატომღაც ისა კონსერვატიულ მოძრაობა ალტინფოში დაყავდათ თურმე ისა ხო რა ქვია კესარიები რაღაცა ანომალიები რა არ ვიცი რა აი ყველა ნაირად ყველა გზით ცდილობდნენ რომ საქართველო რომელიც ცნობილია ჭილაძეებით რომელიც ცნობილია დოჩანაშვილით რომელიც ცნობილია ვაჟათი ილიათი უნიკალური მწერლები ყავს ხო ნაცვლად იმისა რომ ჩვენ მომავალ თაობას შევასწავლოთ ხელოვნება შევასწავლოთ ლიტერატურა შევასწავლოთ აი ეს ყველაფერი ქართული რაც კი ღირსშესანიშნავი გვაქვს რას ვაძლევთ ბავშვებს პროდუქტად კესარიას ხო ეხლა ერთი მინდა რა ხაც შემოგთავაზოთ ეხლა იმ ფორმულამ გაავრცელა სიუჟეტი ხიდაშელი რომელიც არის ბიზნესმენი რომ რომელმაც უდიდესი როლი შეიტანა აი გარეჯის საქმეში იმიტომ რომ გადმოსცა რუკები საქართველოს სადაც დასტურდება ესე იგი რომ ეს გარეჯი არის ნამდვილად საქართველოსი მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ არც რუკებით არც იმ სასამართლო პროცესი ჩვენ გარეჯი არ დაგვიბრუნდება აი ჩვენ 24 საათი რატო ვლაპარაკობთ რუსეთთან ურთიერთობის დალაგებაზე. რუსეთთან ურთიერთობის დალაგების გარეშე ვერც გარეჯს ვერ დავიბრუნებთ, ვერც აფხაზეთს და ვერც საბაჭაბლოს, იმიტომ რომ შენ ეხლა ყოველთვის ძალა აღმარს ხმახსო და თქვამია, რაც არ უნდა მართალი იყოს, შენზე ძლიერი, შენზე სუსს არაფერს არ დაგითმობს. ერთადერთი რუსეთ შეუძლია რაღაცა გავლენა, ზეგავლენა მოახდინოს აზერბაიჯანს. სად არის ეხლა გარეჯი, აი არჩევნებზე გარეჯზე რო იყო ლაპარაკი. ვერაფერი ვერ დაგვიბრუნდება თუ ჩვენ არ გვექნება ძალა და ჩვენ ძალა იმდენი არ აგვაქვს მარტო ველაპარაკოთ აი ამ სახელმწიფოს რომელმაც გარეჯის ოკუპაცია მოახდინა და ეხლა დაასდევენ ამ კაცს. ეხლა რომ აი რა სადაც კი დაინახავ ენამ ხიდაშეს მიჩვიდებიან ეს მოღალატეები აი რა უნდათ ეხლა ვერ გავიგე კაცმა კარგი გააკეთა ჩამოიტარა პოზიციები გაგვიბაგრა და ჩავიდნენ ეხლა მივიდნენ აბა რაჭის ტყეები ის ტყეები რა ტყეები დარბიან იმასავით რა ქვია ციყვებივით აი ნახეთ ეხლა მოусმინოთ აი მივიდნენ ეხლა ვითომ რაღაცა სენსაცია გამოაცხვეს რა ისე უხერხულია ბატონო გე უხერხულია მე მგონი ბატონ დავითხი და შელთან ესე თქვენი შეხვედრები ევტუშენკოვის მეგობარია უბრალოდ მარტივია არის ეს აცელია აქ რუსი ოლიგარქია სანქცირებული უკრაინის ირავდება რაჭის წყეებზე ახალი ხო არაფერია აი ეს გარეწარი ჟურნალისტები რა რუსი ბიზნესმენი არის რანაირად არის რუსი ბიზნესმენი თქვენგან განსხვავებით ამ კაცმა ფული აი სულ არ ვიცნობ ამ ხიდაშელს საერთოდ არ ვიცი ვინ არის უბრალოდ მე იმიტომ ვცემ პატივს რომ ის რუკები აი რატო არის რუსი რუსეთში რომ იშოვა ფული და თქვენგან განსხვავებით რომ არ გაატყავა ხალხი სააკაშვილებისა და უგულავების ამათმა ხალხის გატყავებით იშოვეს ფული კაცი ჩავიდა რუსეთში იშოვა ფული საქართველოს საერთოდ არ უშოვია ფული და რუსი არ გიტყნება თო ეხლა ამასთან რო ლაპარაკობ თო იმას მოსკის ეუნება ეს ნაძირალა ჟურნალი ამიტომ ვიძახი რომ აი ამ რუსოფობიულ განწყობებს წერტილი რატო არ უნდა რატო არ უსვამთ ეს ეთნიკური შუღლის გაღვივების მუხლი მარტო ჩვენთვის არის როგორც კი გარეჯზე ბზოლა დავიყეთ ეთნიკური შუღლის გაღვივებაზე საქმე აღძრეს დაგკითხეს იქა იმაში პროცესებზე და
ესე იგი, აგერ ვინც აგუივებს შუხს და დარბია ციყვებივით, იმათ არაფერს არ ეუნებია. ეს კაცო, ჯერ ბატონ ნიკოლოზ ისტორიული საქმე გააკეთა ეს რომ. რაღაც ლაპარაკობ, აბა. ფაქტიურად ის რუკები, რომელი რუკებიც მან გადმოცა საქართველოს ქართულ მხარეს, ამათ რეგონათ აქ თითქოს უკვე გამკრალი იყო და აღარ არსებობდა არანაირი მტკიცებულებები. მე კარგად მახსოვს, ეხლა თავდაცვა სამეცნიერო, როდესაც მსახურობდი, იმ დროს დავით გარეთში მე იქ იყო, ესე იგი, რაღაც პერიოდები, როდესაც ჯარისკაცები გამყა და მე იყო ვიწრო ესე იგი საბრძოლო სწავლებები, იმიტომ რომ მხოლოდ მხოლოდ საბჭოთა კავშირის დროს ტარდებოდა მასშტაბური საბრძოლო სწავლებები და როდესაც შემდგომ ქართულ მხარეს გადმოგვეცა ჩვენ ეს პოლიგონი და შესაბამისად ის ისტორიული ძეგლი, ხო, სწორედ ის სერი, რომელიც სერის დღეს არის აზერბაიჯანის იმის ხელმძღვანელობის ქვეშ და განთავსებულია ის აზერბაიჯანის სასაზღვრო ნაწილები, ჯარები და გუშაგებით განან იქ, ეს იყო ჩვენი მეგეუნებით ამას, როგორც სამხედრო პირი და როგორც ესე იგი თავდაცვის სამინისტროში ერთ-ერთი თანამდებობაზე მყოფი პირი, სადაც მე პირადად დამყავდა ჯარისკაცები სწორედ იმ დროს, იმ პერიოდში გარეჯის მიმართულებით და პირადად აი სწორედ იმ სერი, რომელიც სერზედაც იყო ჩვენი საზღვარი და ფერდი ქვემოთ ჩადიოდა, ხო, აი იქ იყო ჩვენი საზღვარი და ჩვენს გარგაგულება, ჩვენ ფლობელობა შეიყო და ჩვენ იქ ვერა არანაირი აბსოლუტურად აზერბაიჯანელი ჯარისკაცი არ იდგა. მაგრამ შემდგომ ამ ავადსახსენებებმა პირსისხლიანმა და დიქტატორმა და აი გათახსირებულმა შიზოფრენიკმა სააკაშვილმა ადგა და მიყიდა ეს, მიყიდა ალიევს და მიყიდა ამავდროულად კიდევ რა, მიყიდა კიდევ წითელი ხიდი, წითელი ხიდი, რომელიც ისტორიული ხიდია ჩვენი ქართლის შევარდაძე მიყიდა. არა, მე კარგად მახსოვს, წითელი ხიდი გაიყიდა 2006 წელს და რატომ იცი ეს, იცით? იმიტომ რომ იქ იყო ეს ნეიტრალური სივრცე იყო, სადაც იყო ბაზრობა. აბა ეს ბაზრობა იყო ქართულ აზერბაიჯანულ ბაზარში. მე ვიცი რომ არა მამუკარეშიძე თქვა რომ შევარდნაძის დროს გადაიჭრა. აკაკი შევარდნაძის დროს ბადრი ბიწაზე იყო სასაზღვრო ჯარების დირექტორი, როდესაც უკვე დაიწყეს ახალი საგუშაგოს აშენება. იყო ძველი საგუშაგო ხო წითელი ხიდან იყო და შემდგომ ესე იგი მიზეზად მოიძვეს რომ მოდი წითელი ხიდი დარჩეს ნეიტრალურ ესე იგი სივრცეში და ახალი საგუშაგო გამოწიეს უკან, წარმოიდგინეთ თქვენ ტერიტორია 2 კილომეტრით უკან ჩვენთან შემოვიდა სიღრმეში და ეს საკეთ მთლიანად დარჩა აზერბაიჯანის ტერიტორიას. ის ბაზრობაც, რომელი ბაზრობაზეც იქ ერთობლივი ბაზრობა იყო აზერბაიჯანული ქართული, ის წითელი ხედი, ისტორიული წითელი ხედი და ის ძველი საგუშაგოც, რომელიც ძველი საგუშაგოსაც იყო ჩვენი სასაზღვრო ნაწილები განლაგებული. ეს ყველაფერი უკვე სააკაშვილის დროს დარჩა აზერბაიჯანელებს და ესეც გაყიდეს. აი ესე ნაჭერ-ნაჭერ ყიდიდნენ და ყიდიან საქართველოს და ამას აკეთებენ იმისას, რომ ჩვენი 1963 თვლიანობაში მოხსნონ რუკიდან და აღარ იარსებოს. აღარც ქართულმა სახელმწიფომ, აღარც ქართულმა ისტორიამ, აღარც ქართულმა ერმა, აღარც ეკლესიებმა, რაც გააკეთეს უკრაინაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და დასავლურმა სპეცსამსახურებმა და დაანგრიეს თვლიანად ერთი ხელისმოსის უკრაინა და გააქროს უკვე აკრობენ რუკიდან და დაანგრიეს ეკლესიები, ნახეთ რა გააკეთეს უკრაინაში ეკლესიებში, აღარ არის უკვე მართლმადიდებელი ეკლესია, ეკლესიებში გახსნილი არის დისკოტეკები, სტრიპტიზბარები, ბორდერები და მეტის ესე იგი მთელი ვათხანალი ეგ იგივე უნდათ გააკეთოს საქართველოში და ამიტომ იყო რომ სალომე ზურამიშვილის პირით გააჟღერეს პატრიარქის წინააღმდეგ განცხადება და ამიტომ იყო რომ ებრძვის სალომე ზურამიშვილი და მთელი ეს ნაცხროვა და ეს ლიბერასტები ჩვენს მართლმადიდებლობას, ჩვენს ეკლესიას, იმიტომ რომ ამით უნდათ და ჩვენი ქვეყანა გადატეხონ წელში, რადგან ვერ მოაქციეს ზეგავლენის ქვეშ ჩვენი ქვეყანა, რადგან ესე იგი ვერ დაამყარეს სრული კონტროლი, რადგან აქ ჩვენ ქართველი ერი ვართ, ჩვენ ამათ როგორია თო თითქოს მათმა თავისი რაღაც ფინანსებით იყიდეს თლიანად მთელი საქართველო, ვერა ბატონო ვერ იყიდით, იმიტომ რომ უმრავლესობა ჩვენ ქვეყანაში არის კონსერვატულად მოაზროვნე ადამიანები, უმრავლესობა ჩვენ ქვეყანაში არის ის ადამიანები, რომელი ადამიანების თავს შეწირავენ ოჯახურ სიწმინდეებს, თავს შეწირავენ მართლმადიდებლურ წვენას, ეკლესიას, პატრიარქს და იმ თლიანობაში იმ სიწმინდეებს, რომელი ჩვენ მოგდევს ეს ისტორიულად. და რა ახლა რომ მოგვახვიეს თავს ეს ლიბერასტები და ეს ვიღაც გაყიდული აგენტურები და დღეს იბრძვის და რაღაც, ეს არის ერთი მუჭო ადამიანები, რომელი ადამიანებს აქვთ ფული და აქვთ პიარი და ამიტომ ჩანს ეს ყველაფერი დღეს საზოგადოებებში, თავში თითქოს ესენ ბევრნი არიან, მაგრამ არ არიან ბევრნი, ესენი არიან ძალიან ცოტანი, ესენი ძალიან მალე დამარცხდებიან და მართლაც უკვე ეს ქუჩა-ქუჩა მოწამწალე, ეს ვიღაც გაიძვერა და ეს ვიღაცა ფუფალა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მალე გაიც
ისევ ამ ქვეყნიდან. ის არ არის საქართველოს მოქალაქე, ის არის საფრანგეთის მოქალაქე და წავიდეს და მიხედოს თავის პიდარას პრეზიდენტს იქ მაკრონს. ბებია რომ მოიყვანა ცოლად და თითქოს და იმიტაციას უაკეთებს. საზოგადოებაში თითქოს კაცია, კაცი კი არ არის და ეგ არის გათავისუფლებული ტრანსგენდერი პიდარასი. და ჩავიდეს, ჩაეთრეს იქ და იგდოს იქ, იმიტომ რომ მას ქართული არაფერი არ აქვს აბსოლუტურად და არანაირი მას ქართული სული და გული არ გააჩნია რა. ეხლა თქვენ ახსენეთ აი ეს გაღწილება პროპაგანდის და ეს რა ქვია აი სტრიპტის ბარებიო და რაღაც. აი მე ვერ წარმოვიდგენდი ვერასდროს საქართველოში თუ ესე იგი ჩვენ ვიცით რომ არის მაღაზიათა ესე იგი ქსელი რომელიც აი მაგალითად ყიდის რაღაცა მადარტი არსებობს ნამცხრებს ყიდის არის მაღაზიათა ქსელი ხაჭაპურებს ყიდის, არის მაღაზიათა ქსელი, რაღაცა, რა ვიცი, ორი ნაბიჯი, მაღაზიათა ქსელი, არის ასევე რაღაცა რეკლამა არ მინდა გამოვიდეს. Ну, ბევრი მაღაზია. Ესე იგი, საქართველოში შეიქმნა მაღაზიათა ქსელი, რომელიც ყიდის სიბას, ფალოსებს ხალხო. საქართველოში, სადაც, ესე იგი, არ ვიცი, მე კაცი კაცობდა და ქალი ქალობდა. სადაც რო შემოდიოდა ვინმე აქ, აი შედატროდა, რომ აი ესეთი უნდა იყოს კაცი, ესეთი უნდა იყოს ქალი. და დღეს ესე იგი ქსელი არის, ქსელები ჩამოყალიბდა იმისი ფალოსების გაყიდვის. ეს ეხლა ვიღაცა შემა გაგეცილო. სასაცილო არ არის ეს და გეტყვით რატო. აი რაღაც სასწაული რაღაცა ხდება. აი გაჩვენებთ ეხლა. ვისიც ერთ მაღაზიას ხო და ნუ ისეა მაღაზია ამონქარი ანუ ჩიარი ხარ. ეგრეა. ამონქარი ხარ. ევროპაში სადაც დინახავთ? ევროპაში აისუენერები, ჩოხები როდესაც გაგვდა, ქართული დროშები როდესაც გაგვდა, აი ეს რატო უნდა შემოიტანო, აი ეს მაინც არის. ევროპაში ცხოვრობ, სადაც ცხოვრობ, სადაც იქნება დიდი იმპროვიზაცია. ევროპაში არ ვიყო, რა ვიცი, მე ევროპაში არ ვიყო, დიდი დაბადებული იყო და რა იცი, არ ვარ და არ ვარ ნამყოფი. ადრე ხვათაშორის სააკაშვილის დროს იყო კემულარია, იყო იუსტიციის მინისტრი. და მაგან გახსნა სექს შოპი თბილისში პლეხანოვზე და ხალხის პროტესტი როყო დაიხურა ეს სექს შოპი. ეხლა მე ჩვენ ვერც გავიგებდით ამის შესახებ ეს ქსელური მარკეტინგი ან ფალოსების თუ იქნებოდა რო იქნებ რო არსებობდა რომ არა ხატია ჯანაში ესე იგი ხატია არის ფაქტობრივად ქართული პატრული. ესე იგი სადაც რამე უბედურება ხდება ყველგან დადის ოდ უიარაღოდ დადია. აი რა როგორ ჯერის მაინტერესებს როგორ გაიგეთ ეს მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ რა და მე აი ამ სიტუაციაზე მე ვერ გავიგე ხა რანაირად შეიძლება ესე იგი აი როგორ არ ცხვენიათ რომ აი ახლა ესეთი რაღაცა და თან ერთ-ერთი ხადავოი ბიზნესიც ყოფილა რა. აა ჩვენ ეს გავიგეთ ერთ-ერთი ემიგრანტისგან, რომელიც საქართველოში იყო ჩამსული და აა ნახა ეს მაღაზია. თუმცა ერთი გოგო იყო და თან კამერა არ ჩაურთავს და ლაივი არ ჩაურთავს. ციხლზე დაიკიდეს და დატოვეს უფრო გაამრავალფეროვნეს ეს თავიანთი ეგრეთ წოდებული სუვენირები, რომელიც 2021 წლიდან არის ამ მაღაზიაში. 2021 წლიდან. და ხა დავიჯეროთ, რომ იქ არავის არ ჩაულია, როდესაც ვიტრინაში ჯვრებზე მივალთ მაქამდე, მე და სიდონია ერთად ვიხსენებით ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთად. ან მარტო ხატია არაა. ო არა, მე მინდა რომ მადლობა ვთქვა ფატაშორის, დღეს უნდა ყოფილიყო სიდონია აქ ეთერში, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზთა გამო ვერ მოახერხა, თორე ხო, გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოახერხა მოსვლა, თორემ ძალიან მინდოდა რომ მოსვლა. მე აქიდან უხდი მას მადლობას, რომ ისიც იბძვის და აი ამ ყველაფერში ჩართული არის ამ პროცესებში და რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ ეს არის მისასალმებელი ჯერ კიდევ ეხლა მე ეს ხვათემებზე გადავალ არ მინდა ეხლა ამას მიყვე ჯერ თანმიმდევრობით იმ ბაღების თემაზეც ვილაპარაკე კი აუცილებლად და აი როდესაც ჩვენ მივედით და აი მართლა წარმოუდგენელი იყო იმიტომ რომ ჩვენ მივედით საფერფლეში არის ეკლესიები ჩახატულიო ამაზე მივედით და აღმოჩნდა როგორც გავიგეთ, ეს არის საქართველოში, ალბათ ეს არის ერთ-ერთი საწარმო ეთყობა იმ საწარმოთაგან, რამ ნუსხა რო ჩამოთვალა ქართულმა ოცნებამ. აა იწარმოება საქართველოში. უბრალოდ გვიმალავენ ეხა რომელი საწარმოა, იმიტომ რომ თავს არ დავესხათ და ასევე გავიგეთ კიდევ 8 მაღაზია, სადაც ეს
ნივთები, ნუ აღარ მინდა უკვე ამ სიტყვის წარმოთქმაც, ეს ნივთები სუვენირებად ელაგათ და რვავე მაღაზია მაალაგა, რადგანაც ხალხმა ნანახა ეს ლაივ ჩართვა, სადაც ჩვენ ლესერიძის ქუჩაზე ვიყავით და ოღონდის ქალები არ მოვიდნენო და ეგრევე აალაგეს ყველაფერი. თუმცა მე აქ მინდა ხაზი გაუსვა ერთ რამეს. ეხლა თქვენ ახსენეთ ბატონო ნიკოლოს სექსშოპი, ხო? სექსშოპს აწერია პლუს თუ რამეტი, ხო? მარაზმია საქართველოში ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაში მსგავსი მაღაზიის არსებობა. მაგრამ იმას აწერია პლუს თუ რამეტი. იქ არასრულწლოვან ბავშვებს არ უშვებენ. ამ მაღაზიებში არასრულწლოვანი და მცირეწლოვანი ბავშვები შედიან. მანდ ბავშვების ტანსაცმელიც იყიდებოდა. ბატონო ტრისტან და წარმოიდგინეთ, ეხლა არასრულწლოვან ბავშვს, რომელსაც ამას სუვენირის სახით მიყიდით, იმს არასრულწლოვანი ამას როგორც სანთელს ისე წაიღებს, სანთელია ეს. იმას როგორც სანთელს ისე წაიღებს თუ სხვა დანიშნულებისთვის. ხო, აი ესეთი გარყუნილება ხდება საქართველოში და არავინ არ მითხრას, რომ საქართველოში მსგავსი რაღაცა იწარმოება და სათხარ ამ დროს ხელისუფალი და სათხარ ამ დროს სახელმწიფო. რატო არ დაკეტეს მე ეს? ავალაგებინე. აღალაგება რა კანონის დარღვევა მაგრამ სწორია თქვენ. სხვათაშორის პოლიციელები იყვნენ, პოლიციელების სხვა ინფორმაცია ჰქონდათ მიწოდებული, რომ თურმე ჩვენ ტყუილ უბრალოდ უმიზეზოდ შევარდით მაღაზიაში, ავტეხეთ წიოკი, გავლანძღეთ გამყიდველი გოგონა და მისი თამხლები პირი, რომელიც სასაცილოდ არ იყო, რომ რაღაცა ვერ მოკიდო. რაღაცა ბოდიში ხოითხოდნენ, აი ოღონ დაიღეთ აღარ ვიზამ. როგორც გითხრეს, ოჯახი კი დაგვიკავშირდა, ოღონდეს აიღეთ და რაღაცა და ეს გოგონა სხვათაშორის წაიყვანეს მოძღვართანაც. მივიდა რამინაბესაძე მიიყვანა სხვათაშორის. ხო, მაგრამ მე რა. თუმცა როგორც კი ეს ავაღებინეთ ხალხ, ჩვენ ეგრევე როგორც კი ძმამ და ამირეკა, ეგრევე ავაღებინეთ ხალხს ფოტოები ამ გოგოსი. მაგრამ როგორც კი ნახარო ხალხმა ფოტოები აიღო და ყველაფერი, ანუ თავარი ვიდეო არ დაბლოკილა და არ წაშლილა, იმიტომ რომ მე მიდევს. მაგრამ საჯაროობა მოხსენ, პუბლიკაცია მოხსენ. ამიტომ ვერ ნახულობდა ვერავინ. როგორც კი ეს იხელთ ეს რომ ვсё, მორჩა დამთავრდა, აღარ არის უკვე, ეს გოგონა აქვეყნებს პოსტს, რომ მე არანაირი ბოდიში არ მაქვს მოსახდელი. მე არაფერი არ გამიკეთებია ცუდი, პირიქით აკეთა აქ თურმე ჩემთვის ბოდიში მოსახდელიო და რა ვიცი აბა. არა, მე რა არიცით რა მიგვისკეცო. ეგ ერთი პრობლემაა რომ უზნეობა და მორალი, ამორალობა, მაგრამ აი მე მინდა იმ ახალგაზრდებს მივმართო, რომლებიც აი ამ ნარკოტიკებში იხჩობიან. გასაგებია რომ ამ სენსაც აქვს თავისი ახსნა, იმიტომ რომ ადამიანები ხშირად რო სამსახურს ვერ პოულობენ, ოდესაც რაღაც პრობლემები აქვს, თუნდაც გაიქცნენ ყველაფერს და ეშვებიან აი ამ ცოდვის ბორებში. მაგრამ ბიჭო, შეხედე სხვა მხრივაც ამ მოვლენებსაც. ესე იგი, კაცები აღარ დარჩა და ქალები თავიანთ ნებებს იკმაყოფილებენ ამ ფალოსით, ხალხო. აი სირცხვილი არ არის, აი სირცხვე არ აქვს ხვედი ათმართლა. ეხლა ეხლა არ მინდა ეხლა მართლა 18 პლუსი ხوار დავაწერთ ამ გადაცემას, მართლა ხშირად გვიწევს ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ ესეც აი ამ ძიმესენის არის, იმიტომ რომ ეს მარიხუანა იწვევს იპოტენციას, ნარკოტიკი რო ნარკოტიკს რო იყო, არ უნდა ქალი საერთოდ ქორწილის მერეკ საერთოდ არც უფრაუნოთ და დღევანდელ თაობის რაღაცა ნაწილს შეხედეთ, ეხლა გამოვიდა ხალხი პარლამენტში, იმაზე კი არ გამოსულა ახალგაზრდები, კაცო, იმ ხატების შეურაცხყოფაზე და იმაზე რა ქვია რაღაც ეროვნულ საკითხებში გამოვიდნენ, მოგვეცით გვაკაიფეთო და ის რო кайფობს იმას არც ქალი უნდა, არც რამე უნდა და ამიტომაც არის ეხლა და ეს ფალოსები, ესე კაცების მაგერად საქართველოში, ესე იგი ადქალებს უკვე ეს ამის მოთხოვნილება გაუჭდა. აი ეს არის პრობლემა კიდე რა. ყველა ხალხი არ ლაპარაკობ, მაგრამ ეხა ფაქტია, აბა რატო იყიდება ეს? ესე იგი არის მოთხოვნა, ხო? აბა რატო რო არ ყოფილიყო მოთხოვნა? ეხა მე გავიგე, შეიძლება მაგ მაღაზიის, ადღაზის, ესე იგი მუდმივი მყიდველი, მუდმივი მოხმარებელი შეიძლება იყოს სამადაშვილი და შეიძლება იყოს ეს ნაცვლიშვილი და ვიღაცები, მაგრამ იმიტომ რომ ეგენი ამორალური ხალხია. ეხა ვიღაცა იტყვის რატო აყენებს შეურაცხყოფას, იცით რატო ვაყენებს? სოდომის აქტს რო ხელი მოაწერეს. ესე იგი მაგენი არიან ზუსტად მაგის მოხმარებლები.
ადამიანი რომელიც სოდომის აქვს ყველა ეხა ამოვიდა ხახსაც ყელში რამდენი ხანი უშვებდით მაგ კლიპს სადაც იქ ტრიალებდა ვინ ხმარობდა ამ ვინ მიიღო ესე იგი ამ კანონის შექმნაში მონაწილეობა სირცხვილია ხალხო სირცხვილი აი სადამდე მივედით რა კანონშიც ხომ მთელი მუხლია მიძღვნილი ბატონო ნიკოლოზ ლგბტ-ს არა მე ერთი რამე მაინტერესებს ხა ეს ორი თქვით იმ ანტიდისკრიმინაციის ეხა ვერ გავიგე თუ ამ პროპაგანდის წინა გაყმილების პროპაგანდის საწინააღმდეგო ანუ კანონს ღებულობენ მაშინ ეს ანტიდისკრიმინაციური კანონიც უნდა გაუქმდეს მაშინ აბა რა აზრი აქვს ეხა თან გაყმილების პროპაგანდა აკრძალო და თან კიდე ესე იგი კონდეს ანტიდისკრიმინაციული კანონი ერთად ურთიე წინააღმდეგობაში მოდი თუ ანტიდისკრიმინაციულ კანონს არ აკრძალავენ, მაშინ ის მუხლი მთლიანად ახლა ანტიდისკრიმინაციულ კანონს არავინ არ აკრძალავს, ხო? მაგრამ მუხლი LGBT პროპაგანდის შესახებ რაც აქვს შეტანილი. შეტანილი, ხო? ამ ანტიდისკრიმინაციულ კანონში ზუსტადაც წერია, რომ შეიძლება ეს პროპაგანდა. ხო და ეს მუხლი უნდა მოიგან, დავიდან ბოლომდე და სხვა მუხლებს, არა, თუ ამოიღებენ არა მაგი თუ ამოიღეს ის ანტიდისკრიმინაციური კანონი აღარ არის უკვე ის კანონი ხდები მაგი თუ ამოიღეს ის უკვე აღარ იქნება მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის ბატონო ნიკოლოზ აქ რასაც ახლა ქართული ოცნება ამ კანონის სახით ხალხს მიმართავს ხო და ეუბნება რომ ამ კანონს მიიღებს მაშინ პირველი რაც უნდა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ სინდისის პატიმრები რომლებიც სწორედ აი ამ ღირსების დაცვისთვის სწორედ საქართველოს ტრადიციების დაცვისთვის, სწორედ იმ ღირებულებების დაცვისთვის, კოლექტიურმა დასავლეთმა ამერიკამ უბრძანა ქართულ ოცნებას და დღეს ეს ბიჭები უსამართლოდ ზიან ციხეში, პირველი რაც უნდა გააკეთოს ამ კანონის მიღებისთანავე, ეს არის ამ ბიჭების გამოშვება. ხო, მაგრამ უკვე დაამთავრდა საჟე თქვენ რო იძახეთ. რაღად დარჩა, ბევრი კი აღარ დარჩათ იმას მოსახდეთ. და ანუ უნდა მოიხადონ? არა, კი არ უნდა მოიხადონ, ისედაც გამოვლენ მეთქი უკვე. იძახო ჩვენ გამოვის ისედაც გამოვლენ უკვე. თუ ეს კანონია. არა, რაღად დარჩა, ბევრი. ამიტომ არაფერს არ გამოვიდა. აღარაფერი აღარ დარჩა. თუ ეს კანონია არიქნა სასრაფო წესით მიღებული ქვეყანაში, ეხა თქვენ წარმოედგინეთ, ეხა მეც მაქვს გარკვეული ჯერ არის და თავიდან რომ დაიწყეს ამ გაუჩნებელი კი არ არის ქვეყნის დაპყრობა როგინა რომ შენ მაიდამაინც სამხედრო კონტინგენტი გადაესულო იმ ქვეყანაში და იარაღით და ტექნიკით და მთელი ესე იგი სამხედრო ოპერაციებით მოახდინო შენი გავლენა ამ ქვეყანაზე ყველაზე საშეში მტერი არის ეს მტერი რომელი მტერი ეს ესე იგი ჩვენ მას უძახით უხილავი მტერი ეს თითეული ჩვენთანგანის ოჯახში შეიძლება შემოვიდეს ისე რომ ვერ გავიგოთ რადგან მასიურად არის ეს ჩვენ ქვეყანაში დღეს მოდებული როგორც LGBT პროპაგანდა ასე ნარკომანიაც ხო შეიძლება ისე გვერდზე ყავდეს ისეთი ადამიანი რომელი ადამიანს ჯერ ფაქტიურად ამას ვერ ამჟღავნებს მაგრამ შესაბამისად უკვე იმ ბინძური იდეოლოგიდან გამომდინარე იმ ბინძური ესე იგი ტელებორდერების აგიტაციიდან გამომდინარე ხო უკვე ზეგავლენის ქვეშაა მოხვედრილი ეს ახალგაზრდა და ბავშვი და სწორიც არის თქვენ მართალი დანეთ რომ სოროსს ჩვენ კი ამჭიდებით და ჩვენი შვილიშვილები ჩვენი შვილთაშვილიშვილები ჭირდება თვითონა თქვა კაცო შენ კი თქვენ ამიტომ სოროსმა თქვა მე თქვენ ამჭირდებით ჩვენი შვილიშვილები ბაღებში და შესულები არიან ესენი ბაღებში და შესულები სკოლებში და შესულები არიან და ნახეთ რა გააკეთეს ახალ ქვეყანა ამ წუთში ამ ეტაპზე ჩვენი ქვეყანა არის საშინელ მდგომარეობაში ვინაიდან ქვეყნის უსაფრთხოება დღეს არის 0 და რატომ არის ქვეყნის უსაფრთხოება დღეს 0? იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ის პატრიოტული სწავლებები რაც იყო სკოლაში ფლიანობაში ეს გაუქმებული არის და აღარ არსებობს სამხედრო პატრიოტული სწავლებები რომლებსაც ესე იგი ასწავლიან სკოლებში და იქიდან უკვე მომზადებულ ჯარისკაცებს ღებულობდნენ ჩვენ უკვე ფაქტიურად ხო ეს აღარ არის ინსტიტუტებში არანაირი სამხედრო კათედრები აღარ არსებობს და მეტიც კიდევ სავალდებულო გაწვევები გააუქმეს და გირჩ მიცეს რაღაცა უფლებები რომ ეს ბიჭები რომელი ბიჭებიც ესე იგი რომელსაც არ უნდა სამხედრო სავალდებულო სამსახურში მსახური ერთიანებდნენ გირჩში ეს იყო სპეციალურად გაკეთებული იმიტომ რომ ქვეყანას დაეკარგა ბრძოლის უნარიანობა ქვეყანაში აბსოლუტურად უსაფრთხოების კუთხით ქვეყანა არის 0-ზე და დასვეს კიდევაც 0-ზე ამიტომ არის რომ დღეს ჩვენ გვყავს ასეთი ახლა მთლიანად მე არ შევეხები და მთლიანად მე არ ვკადრებ ახალგაზრდობას რა მეტი ნაწილი არის დეგრადირებული ბასიანის კლუბი თქვენ რა გონიათ ვიცხავ რომ გახსარო თითქოს ესო რაღაც ბიზნესის კუთხით და რაღაც არავითარ შემთხვევაში ის ბასიანის კლუბიც კი
არის სპეცსამსახურების მიერ გახსნილი, რადგან ამ ბასიანის კლუბმა მიიზიდოს ის ახალგაზრდა კონტინგენტი და იქ მაქსიმალურად ესე იგი მოხდეს ნარკოტიკებზე დამოკიდებულება და როდესაც ადამიანს უკვე აღარ გააჩნია აღარც ოჯახური ტრადიციები, აღარ გააჩნია აღარც ისტორია, აღარც წმენა, აღარც ეკლესია, არანაირი ფიზიკური ესე იგი მომზადება მას აღარ გააჩნია, ხო? ეს ადამიანი და ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანები არიან ადვილად სამართავები და შესაბამისად არანაირ წინააღმდეგობას არ გაუწევს არც ცეთ ქვეყანას, რომელიც ქვეყანას შეეცება ამ ქვეყნის დაპყრობას და მისი პოლიტიკის და მისი ესე იგი რომ ეთქვი დიქტატურის ზეგავლენას მოახდენს ქვეშ. აი ეს ამას აკეთებენ ჩვენ ქვეყანაში და ამ მიმართულებით მუშაობენ, რადგან ბოლომდე უნდა თო ჩვენი ქვეყანა დაამონონ და ბოლომდე უნდა თო დააჩოქონ, მაგრამ აქ ვართ ხალხი და აქ ვართ ადამიანები და აქ არის ახალგაზრდა თაობა კიდევ, რომლებიც პრაგმატურად აზროვნებენ და იციან რომ რამ წერიც არის ეს და ამ წერს აქტივებს ძლიერ საჭირო არის. სამწუხაროდ ეხლა ჩვენ მაგ საუბრობდით გადაცემის დაწყებამდე, ახალ რო აიმაშებით ამ სიტყვებს, რომ ახალგაზრდობა, საქართველო, მომავალი, აღარავით არის საქართველო და ქართველობა და მომავალი აღარ არსებობს. ეხლა რო გამოიძახო დიანდეს ტაქსი, შეიძლება არაბი ეროვნების ადამიანი მოვიდეს და გითხრათ უნდა წაგიყვანო. რო გამოიძახოთ მაგალითად თქვენ ის გლოვოს კურიერი, შეიძლება მოვიდეს თქვათ ინდოელი. რო შეხვიდეთ მაღაზიაში, შეიძლება პაკისტანელი მოგემსახუროს. რო შეხვიდეთ რესტორანში, შეიძლება იქ დაგხვდეთ თქვენ სიტყვაზე გარკვეულწილად პალესტინელები. აღარ არის ქართველობა. შენებლობაზე დასაქმებულია ძირითადად ქართველები, აღარ ვერა თქვენ ქუჩაში რო დადიხართ, ქართული სახეები რო გარკვდება. ვიღა უნდა აღშფოთდეს ხალხო? და გაიცალა ეს საქართველო. აი, ხშირად აი სიტყვაა, მომ ჩვენ დავიცავთ, აღარ არსებობს ეს მომავალთობა. ვის ვინც კი ესე იგი ერი უნდა გაამრავლოს, ყველა წავიდა უცხოეთში. აი ხა აი ამ ნაძირლების, ეხა მე მინდა კიდევ ერთხელ ვიმართო. ამ დასავლეთის აგენტურის და დასავლეთის დაფინანსებით ნახეთ აგერ როგორ გაშლილი არიან და როგორ ზეიმობენ ესენი ამ თავიანთ გამარჯვებებს, ეგრეთ წოდებულს, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ გამარჯვებები აქვთ ამ სოდომისტებს, იმიტომ რომ კანონები მიაღებინეს ხელისუფლება, რომლითაც ისინი გარკვეულწილად თავიანთი მიზნების განხორციელებაში ხელი არეშლებათ. მეორე ის, რომ ყველა მედია საშუალებაში ეგენი არიან. უბატონო ხმას ვერავინ ვერ გასცეს ამ დროს, ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ ვიღაცას რომ დაესხას თავს რომელიმე პატრიოტულ ძალას, არავითარ ყურადღებას არავინ არ მოგაქცევს. და აი ნახეთ აგერ რა დღეში არიან, როგორ ზეიმობენ ყველაფერს, ეხლა ეს სამარცხვინო საზოგადოება. ჩვენ ვართ ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი, ინტერსექსი და ქიარ ადამიანი. Georgian state and especially its ministry of the interior will not give security during pride month to the first ever pride march through Tbilisi. რინდა უწინააღმდეგობა? ხელები. აა, ხელები. ეს მარშის მოწინააღმდეგეები კი მსვლელობით პარლამენტისკენ მიემართებიან. ხო აი ხაბოს პარდა, ნახეთ რა დროშას აფრიალებენ, LGBT დროშას აფრიალებენ. მიუხედავად არსებული რისკებისა, საქართველოს ისტორიაში პირველი ღირსების მარში ძალაში ადაჩენა რო აპირებ მის გაუქმებას. ვითხოვთ გიორგი გახარიას გადადგომას. ყველი ავტობუსი არის სიცხვილი კათოლი სახელმწიფო გიორგის 2013 წლიდან მოყოლებული დღემდე და ჩვენ ამაში ჩვენი ნები დაჩავსდებით. ჩვენ აბსოლუტურად თანასწორი მოქალაქეები, არაფერი არ გვაქვს ერთმანეთში გასაყოფი. თბილისი პრაიდი ლევან მასაძეს ფილმზე და ჩვენ ვიცეკვეთ და ასასწრებ ბილეთს ჩუქნისო. არა გეი გამარანდა! გურმე მათ დევნიან! ვინ დევნის? რა უნდა? პირველად ხდება ბევრი რაღაც, პირველად ხდება კინოფაიცი ონლაინ. გადავწყვიტეთ, რომ მნიშვნელოვანი იყო ოჯახის წევრების გაძლიერების პროგრამა დაგვეწყო. ინტერპარტიული შეთანხმება არის ქვიარ ადამიანების საჭიროების პოლიტიკური დღესასწაულში დაყენების სიმბოლური გამოხატულება. ვიცი რომ მარტო არ ხარ ამ ბრძოლაში და თემის და ერთობის და სოლიდარობის ბრძოლა გეჩნდება.
ქიარ ადამიანების დედები ვამაყობთ ჩვენი შვილებით და ერთიანდებით მათ მხარდასაჭერად. 5 ივლისს თბილისში რუსთაველის გამზიზე რუსთაველის მეტროსთან შევიკრიბებით თბილისი პრაიდი ჩვენ მხარდამჭერები გვაქვს მართლაც უპრეცედენტო მხარდაჭერა. Got a nice little house where the kittens sleep and goes to bed. Ara zalobe paskiara. Uardebulebi khat izalatot. Da akhloebu 500-600 katsi gamoiqo kuchi saketan khares da davizrat magati ofisis. Chopso gavide. Me mishelot khalkho ana qiris. Ar gitsavs ore, dir gitsavs ara. ღირსების შეგრძნება იყო იქთქომა ეს უბრალოდ ასე ხდება ცნობილი ჩვენ წარმოდგენაში უბრალოდ ამიტომ დავიწყეთ ყვაიდი თავიდან შედავარ ფილტრებს ესე გამოვიდა ღირსების დგომა სოლიდარობისთვის ეს კატეგორიულად უარ ვყოფ იმას რომ უნდა იყოს საერთოდ ფილმი ჰომოფობი და ცოტა არ იყოს მერიდება კიდეც რომ ვიყავი. დობრივი და პრორუსული პარტია ალტინფოს ლიდერები თბილისში დაგეგმილი პრაიდ ფესტივალის წინააღმდეგ მობილიზებას აანონსებენ და იმუქრებიან. საზოგადოების პოლარიზაციის და განსაკუთრებით ევროინტეგრაციის პროცესში დაძაბულობის კედების თავიდან არიდების მიზნით უარი თქვით კონსტიტუციის გადაწირებულ საჯარო შეკრებასა და მანიფესტაციაზე. რეგმა ალბათ ეგ შეცვალა რომ მაჩვენ როგორ შემიძლია ვიყო მებრძოლი ხელოვნები. თქვენ ახალგაზრდებო იყავით თამონები, იყავით თქვენ თავში დაჯერებულები. ადამიანები ვინც ნახავენ ამ გადაცემას დაინახავენ რომ შეიძლება ქონდეს სრულიად განსხვავებული მოსაზრებები და მაინც მიხვიდე საერთოდ. Who არ იქნება ლგბტ თემისთვის უფლებები დაცული, მაშინ ჩვენ არ გვინდა ეს სტრატეგია. აი ხალხო, კიდე აი რამდენჯერ უნდა გაუშვანეს გაზი ეს საზისხრები ეს. ეხლა ეს არის ამათი აი როგორ აღნიშნავენ აი ამ წარმატებებს, ესე იგი გიული ჩოხელი, ეხა ვიღაცა იტყვის მარტო გიული ჩოხელი ხო არ გაგიჟებულა, აი გაგიჟდა ეს ადამიანი რომელიც კირილოსოს გალობდა საბებაში ჭოხონელიძე, იქ იყო ჩვენ დავინახეთ ნანიბრეგვაძე ჩაერთო, ესე იგი ირჩევენ სპეციალურად ისეთ ადამიანებს რომლებსაც ავტორიტეტი აქვთ. მე ნახეთ აი წარმატება ის ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიყვანეს შინაგან საქმეთა მინისტრი ბოდიშები აღთავინეს ამ კონჩიტების დედოფალ გახარიას. აი ამაზე დიდი სირცხვილი რა გინდა რომ კაცმა ვითომ დაიწყო ოპერაცია იმ გასათავისუფლებლად რაღაცა გარკვეული სოდომისტებისგან და მივიდა და ეხლა ბოდიშს გიხდითო. ბოდიშები უხადეთ. თანამდებობებზე დანიშნეთ ეგ სოდომისტები ლამის. და დღეს ეხლა რა აქვს სადღესასწაულო რა თქმა უნდა. ფულები მოსდით,
გრატები მოსდით, რაღაცა ვიღაცა პოლიციაში საჩივარი რო შეიტანოს, სიმწუთასვე დაიჭერენ ადამიანს. მიდიან პროვოკაციებზე. აი ეს არის რეალობა, რაც აგვაქვს დღეს ჩვენ. Da ab sadece savunulur tabii olacak. No, es elit aygırt çadırlı, irma sohbete, tamri koç ochonerlize, nani preguatze, nani preguatze, şuili şuili, suata şoris. Praidis, xanduanerlep tanar italyan, çidro kavşirşi. Asave. Ეს ნუ ახლა ლელაწურწუმია, ნუ ლელაწურწუმიასგან რა გაგვიკვირდა, ხო? არც არის აღსანიშნი. ლელაწურწუმია თავის მამულიჩასთან ერთად სამეგრელოს კითხეთ აბა და განსაკუთრებით ანაკლია განმხურს, სადაც ნარკოტიკების რეალიზებას ეწეოდა ცოლქმარი და ნუ ახლა რაზეა საუბარი საერთოდ? ამათგან რომ იმას LGBT პრაიდს უჭერენ ხარს? Lala Tsurtsumia ise de ის არის რასაც ხედავთ. Ამათი მხარდამჭერი კი არა, შეიძლება სხვა რამეც ითქვას. Და ზოგადად აი ეს ეგრეთ წოდებული ელიტა კიდე განმეორდები. Რის გამო და რის ფასად აკეთებენ ამას ქალი რომელიც სამების ტაძარში შვილთან და შვილი შვილთან ერთად კირიელე ლეისონს გალობდა? Martla i rogorin zime da rogorin sazizgari da sanakhia, kho is rom dges dgahar da isa lavis lavs izakhida dges dgahar da turme eseni tanasorebi arian sakartvelos mosakhleobis 99%-an romelits amatvebrzvit khalkhi tpiroda kotso. Ეს პატრიარქის თან ისეთი დრო იყო, სააკაშვილის პერიოდი იყო, სავსე იყო ტაძრები სამებაში განსაკუთრებით და ხალხი ცემლები მოსდიოდა ამ გალობაზე. ესე იგი, ხალხი სიყვარული გაცვალა დოლარებით იმაზე, რა ქვია, პაჩკებზე რა. აი რა უნდა რა არის ხა, ვერ გავგიხვდის წინაშე რო წარსდგები, მე კიდე რატო არ პატიჟდი? რა აქვს პრეტენზია? რატო არ პატიჟებს პატრიარქიო დაბადების დღეს? ესე იგი, შეძლებსო სოდომია სუბხერი და პატრიარქთან რა გინდა ერთი? ერთ ხელში ფალოსი გეჭიროს და მეორე ხელში სათელი მეეკეტირები არ გამიგია რა. ვერ გავიგე ეს ვინ არის? კიდე პრეტენზიები რო აქვს, რომ აი რატო არ პატიჟებს პატრიარქიო? აი რა ნამუსი არ არის კაცო, ვერ გავიგე? ა ბატონო ნიკოლოს სტეფანე ცხომაგათ რიგებშია და სტეფანეს ეპატიჟებიან როგორც ვიცი ყველგან, ხო? სადღაც პატრიარქის საგალობლებში? პატრიარქის საგალობლებში არ ვარ. პატრიარქთან ეპატიჟებია სტეფანეს? ვიცი. უბრალოდ მე ვიცი რომ სტეფანეს ეპატიჟება, ნუ ახლა ქართულ მოწ არა, საპატრიარქოზე არ მოწ. აბა რას ამბობ? ქართული ოცნება როდესაც არა ეგ კი მეზიებს საწყობს თამრიკო ჭოხონელიძეს აღარ პატიჟებიან? არა თამრიკო ჭოხონელიძე ის რაც ხობს ეგ გავიგე, მაგრამ საპატრიარქოში რატო არ მეპატიჟებია? Ну ახლა მაგას შუბლის არღვია გადაგები დაიხანია. ხო, სამთავრობო იმებზე სიმღერებზე კაცო ესენი ყველა მღერის და ცეკვა. არა, ყველა არ მღერის ეს თამრიკო ჭოხონელიძეს და ირმასოხაძეს და ამათ კაიხანია აღარ ეპატიჟებიან ესენი უკვე, მაგრამ როგორ არის თამრიკო სოხოძე იყო მე მგონი? მე ირმა? თუ ირმასოხაძე იყო მე მგონი, ხო? ცოტის. არ ვიცი მე რაღაცა მოვკარი თვალე. პოზიტივიზე ყველა დღეა და პოზიტივი სამთავრობო არხი არის. Ну, мере самтавробо архироа და ეხლა რო გადმოდგა ეს პოზიტივი და რო იძახის რო ჩვენ ვიყავით პირველები რომლებიც იმას LGBT-ს წინა აღმდეგ ვიბრძოდითო, ირმასოხაძემ პირდაპირ გააკეთა რო ისა მცირეწლოვან ბავშვებშიო დავასრულებ რა, მცირეწლოვან ბავშვებშიო სექსი სკოლებში უნდა ისწავლებოდესო და მაშინ სად იყო პოზიტივი? მაშინ არ იყო ეს ისა? ერთ-ერთი ბოდიში არ მინდა ეხლა სახელი და გვარი დასახელება. Იმ დღეს ამომივარდა სოციალურ ქსელში ერთ-ერთი მამაოს ვიდეო და ესე იგი ლაპარაკობდა, ღმერთმა ჯანმრთელობა მისცეს და ძალიან კარგი მამაოა ის და ძალიან მიყვარს და ძალიან ვაფასებ და მე ჩემი პოზიცია უცვლელი არის ძალიან კარგი მამაო. და რას ლაპარაკობდა ისიც? საქართველოსიო ერთადერთი ტელევიზია არის პოზიტივიო, სადაცო აი ამ LGBT და ამ გაღწილების წინააღმდეგო მიდისო კვირაში ერთხელო თუ რაღაცა გადაცემაო და ყველა მუყურე თამაზო და ბიჭო, ყველა დღე ამაზე მაქვს საუბარი, მე აქ ყველა დღე თითქმის, იგივე ალტინფოზი არის, ყველა დღე გადაცემა და კიდე რაღაც შეიძლება იყოს არხი და
ხედაღამე მაგის გამო გვებძვიან და მაგის გამო ხურავენ და გვავიწროვებენ და ისე რა ზოგჯერ ცოტა იყოს აი მე არა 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 არაფერი არ შეშლია ხუთჯერ თქვა იქ რა ზან კარგად დაუკვირდი მე არაფერი არ შეშლია რა ისე მიმართავენ ხო არ მინდა ეხა იმიტომ რომ თქვენს გეცოდინება შეიძლება ხო და აი ცით რა მე შეიძლება აი ამ ქვეყანაში ყველაზე ცუდი რა არის ცი აი დაუფასებლობა ჩვენ არ ჩინმედლებს ვითხოვთ არც რამეს ვითხოვთ უბრალოდ აი რაღაცა უმადური ადამიანი არც ღმერთს უყვარს და არც ადამიანს პატრიარქს აქვს ხოთაშორის ეს ნათქვამი ბიჭო არაფერს არ ვითხოვთ მაგრამ რანაირად შეიძლება თქვა ის რომ ის ერთადერთი ტელევიზია არის ამ ავანგარდში როდესაც ვინც აი ზუსტად ამ სოდომიას წვანე შუქშუნთებს ღედაღამე ეგზის და გადაცემა მიყავს მითხარ აი ეს არის სწორედ კონფორმიზმი თან ვითომ ესე იგი ეკლესიის მხარეს ხარ ერთ გადაცემას უშვებ ეკლესიის მხარდასაჭერს და მეორე გადაცემას უშვებ იმისი რა ქვია რომ ეს პროპაგანდისტი სიმღერებს ღერი ხო ახლა აშკარად შეცნომაშია შეყვანა ხო არ ვიცი სასულიერო პირ დაპირმული ხო არ ვიცი ახლა ხალბატონო ხანდა რა შეცნომაში ხარ არ ვიცი ახლობლები არა ყავს დღედაღამე ხა მაგას მაგი ჩვენი ძირითადი მაგრამ ხო უნდა გავარკვიო არა ჩვენი ახლა მე კიდე უარესი თქვა კიდე რომ სააკაშვილი უნდა განთავისუფდესო ახლა მაგი თითქვა ხო ხო და არა იმას არ უთქვია ფოთაშორის იმას არ უთქვია იმ სხვა თქვა იმან ის უფრო სხვა თქვა ის და ეხა მე იმიტომ არ ვასახე. ერთ-ერთი ის ტელევიზია, მოდი ასე ვიტყვი, რომელიც პიარს უწევს და უწევდა, ნუ ეხლა არ ვიცი, ეხლა ალბათ კანონის მიღებამდე ცოტა იმ აუტი აქვს აღებული. იმედი პოზიტივი და ზოგადად ეს სახელისუფლებო არხები, რომლებიც უწევდნენ და 24/7-ზე პოზიტივიზე არა, მაგრამ იმედზე ხო ყავდათ? ეს ტრანსგენდერები და გეები და ბისექსუალები და ლესბოსელები და რა დასახელებები აქვთ კიდე ამ რაღაცა უსახურ არსებებს მაგრამ იქ ახლა პოზიტივიზე რანაირად გაიგო იმ სასულიერო პირმა რომ ესენი ეწინააღმდეგებოდნენ როდესაც პირდაპირ მიდის დილის გადაცემაში იქ სადაც ირმა სოხაძეა სექსზე საუბარი გეხვეწებით რა ხალმა რო ისაო სირცხვილია ქალმაო ახალგაზრდა ქალმაო ჯერო სანამ გათხოვდებაო ისაუ, ეხა შეიძლება ვიღაცას ესე ცხოვრება უნდა, მაგრამ ამის პროპაგანდა არ შეიძლება რა. და ეხა ესე იგი შენ ვერ გავიგე ეხლა მაშინ მე უკვე ჯერავ შენაზე რაზაც იძახდნენ შენზე ახალგაზრდობაში და თელმა საქართველო მიცის ეს. შენზე რასაც იძახდნენ ის არის მართლა სწორი. შენ შვილო თუ გინდა შენი შვილებით უთხარი რომ მიდით და მაგრამ რატო უნდა უთხრა კაცო შვილებით მეწოდება რა შუაში ეგ ეხლა მე არავის არ უსურვებ ამ ყველაფერს. მაგრამ უკვე ისე მოუღრიც ეს მაგრამ მე მაგის შვილებით მეწოდება და ახლა თქვენ რა რო ლაპარაკ ბიჭო იცი რა დღედაღამე მაგიტო ვარ ჩერის ხულები მაგიტო გვდევნიან რომ ჩვენ ესე იგი ჩვენი სარედაქციო ჩვენი ტელევიზიების სარედაქციო პოლიტიკა არის ძირითადად სოდომიის წინამდე ბრძოლა და რო გამოხვალ და რო იტყვი რომ ერთადერთი ტელევიზია არისო რომელიც ესე იგიო ებძო მე ხუთ გადავახვი ხო არ მომესმა მეთქი რა ხო და ღმერთმა გაგიმარჯოთ მამაო და დღეგრძელობა მიქცეთ, მაგრამ არ ვიცი, სხვაგანაც გადართეთ, მაგრამ ეთყობა სიკნეთი აქვს და ვერ თქვა. შესაძლებელია. მე ამ ხალხსაც მეშლება ნერვები. ისე იგი, რემდის რა ხა რო ვეთქვი და სადახარ რომელი არხზე და ისა და უი მე სიკნეთ იმან. ისე იგი, აი ეს ხალხი ავანტყოფებია. შვილო წადი იმ აქტის ოფისში და გადაიტანე, მე იმ სახში ყველგან არის. ესეთი აი ბოდიში ერთ თქვენ რა საქართველოს უნდა გადაარჩინოთ? ე ადგომა ელემენტარულად ერთი ადგილი რო აწიოთ და მიყვიდეთ იმ მაგთის ოფისში და პაკეტი შეცვალოთ ის არ გიდა მარტო აქ ჩვენზე არ არის ალტინფოზე და ჩვენზე ორი ტელევიზია გათიშული რუსული არხებიც არ არის ხო კაი ჩვენ რუსეთის არხებზეც მაინც ხო უნდა მოусმინოთ ინფორმაცია რა რუსული არხებიც გათიშული ელემენტარული ის არ შეგიძლიათ მიყვიდეთ ეხა მე არ მინდა ეხა მაგთის რეკლამა მაგრამ ნუ იქავარ ჩართული და ესენი მე ამათ იმედი უნდა გქონდეს რომ ესენი არჩევნებზე მივიდნენ და ხმას მოგცემ ე იმისი ის შნო არა აქვს რომ მივიდნენ ოფისში და ის რა ქვია გადართონ თავიანთი გადაიტანონ სხვა პაკეტზე თავიანთი ეს ისა ამათ იმედი უნდა გქონდეს კაცო შენ რამდენი დღე გამიგია უი მე ცოტა სიექნეთ იმა მე მედი შვილო და გადართე
იდიოტების დოღი რასაც ქვია რა. ესენი ის ადამიანები რომელი ადამიანების დღეს ახლა არის კატეგორია ეს ჩვენ ქვეყანაში არსებობს ახლა ეს კატეგორია და ამ კატეგორიას საკმაოდ თქვენ გონიათ რომ ახლა მამამამ ეს რაღაც ახვარას ისე თქვა არა ახლა ვიღაცა გამოხტება მერე და იტყვის რომ ნიკოლოზ ჯავანაძე ეკლესიას ურტყავს არა მეკეთეს ხელელები არის რა არ ურტყავს რაღაცა ერთ-ერთ სასულიერო პირზე გამოთქვი ჩემი ისა რაღაცა გარკვეული შეშფოთება ერთი ერთ ვერ გავიგე თუ სასულიერო პირი ცუდად იქცევა არ უნდა ვთქვა ჩვენ მაშინ პეტრე კოხზე არაფერი ვთქვათ არ თქვა ჭიღლაძეზე და ვიღაცა თუ აშავებს და ვიღაცა თუ არასწორად იქცევა ეს არ ნიშნავს რომ შენ ეკლესიას ურტყამ აგერ გამოვიდა მეუფე იყო კაცო ის ისა პეტრე ცაო და რა თქვა ხო და ვიღაცა დაიწყებს ამ მორალისტური პოზიციიდან ეს ლუგანი ეკითხავ არ სწორია კი ლუგანი ეკითხავ არ განეკითხები მაგრამ ეხა თუ კი ადამიანი ესეთ რაღაც ხილებაც არის ერთ-ერთი აგრეთვე სწორი საშუალება რომ ამხილო ადამიანი ხილებასა და განკითხვას შორის არის უდიდესი ხო რა თქმა უნდა ჩვენ ვამხელ და ჩვენ არ განვიკითხავთ ღმერთმა გაუმარჯოს მაგრამ ახლა არ ვიცი მე ახლა ვერ გავიგე ხა პეტრე კოლხი ახლა მე არ გამიკვირდება მალე დაარეგისტრიროს რაღაც ახალი ეკლესია სიტყვაზე რაღაც სახელს მამა რუსუდანთან ერთად ხო და ბევრი ყავს ხათაშორის მაგას მომხრები თქვენ რო იცით თქვენ უგონიათ ეგენი ცოტა არიან გამოყოფენ თავს მომხრები არის ყველა ის ადამიანები რომლებიც ამ გაყვინილობას მისდევენ ბატონო რომლებიც ამ გაყვინილობის ხორებას მისდევენ და ეს მომხრები არის ის NGO-ები და ის არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებიც პიდაბი ფინანსდებიან ყალბი არასამთავრობო ორგანიზაციები რო არიან პიდაბი ფინანსდებიან დასავლეთის პენსამსახურების მიერ და ეს ფინანსები მოდის იმისათვის რომ პიდაბი დაუპირისპირდნენ ქართულ ეკლესიას მართლმადიდებელ ეკლესიას და აი ესეთი მსგავსი რაღაც სექტები ესეთი რაღაც ორგანიზაციები, რომელი ორგანიზაციების წამლავენ დღეს ჩვენ ქვეყანას, ყავს თავიანთი მრევლი, სწორედ მართაც იმ სონგულაშვილსაც, იმ დედა რუსუდანსაც, მამა რუსუდანი, რა ქვია იმას, ის ქალი მამა რუსუდანი, ხო? ეს მათ თავიანთი მრევლი ყავს და ეს მრევლი, რომელი მრევლიც არის მათ ირგვლი შეკრებილი, აი როგორც ნაც სექტანტები არიან და სექტა, ხო, იგი ის სექტა არის. ის სექტა არის, ესენი არიან რა. ბატონ ტრისა, ჩვენი გადაცემა ცოტა მიტრულისკენ მიდის, უკვე რა ხუთი წუთი რაღაც აღარ დარჩა და აი ბახში რომ მიხვედი თქვენ და ის ხატები რომ შეურაცხყვეს. როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი? აი მივიდა ქალბატონი ხატია, სიდონია და მე არ ვიცი ეთქმობ ამ თქვენ უშიშროებას. ესე იგი ქართული უშიშროებაზე უფრო მე მგონი ესენი საიდან აღმოაჩენენ რაღაცას ესე იგი ესე იგი რომ ხატებიო შეურაცხესო და მივიდნენ. მე რა მოხდა იქ და იქ ხატები დააბრუნეს ხო მე რა მე კი ანუ კანონი დაარღვიეს ესე იგი კანონი დაარღვიეს მაგრამ ესე კანონი გახიან ანუ ყველა ბახს სადაც ეს ხატები იყო გამოტანილი და მარტო გამოტანილი კი არა შეურაცხყოფილი იყო ხატები პირდაპირ ყუთში იყო ჩაყრილი და აბაზანის ყოფილოთახში იყო შეყრილი ეს ისე შეურაცხყოფილი ფორმით რომ აი ენით ვერ აღვწერთ მართლა ჩვენ რაც დავინახეთ ხო იქ ანუ ეს ინფორმაცია მოგვაწოდა ბაღის ერთ-ერთმა მშობელმა და როდესაც მოგვაწოდა იმავე წამს ავდექით მივედით ბაღში ნაძალადევის მერვე ბაღში და პირდაპირ პედაგოგებმა მე პერსონალმა თქვა რომ ხან ერთმა ერთი თქვა მე ვერ შეთანხმდნენ ერთმანეთში ოღონდ საქმეც მაგაშია რომ ერთმა ერთი თქვა მეორემ აქო სხვა რელიგიის წარმომადგენელი ბავშვებიც არიან და მათი რელიგიის შეურაცხყოფა არისო ხატების კუთხეო მეორემ თქვა რომ ჩვენო დაგვავალესო ესო რო გაგვეტანაო და ვინ დაავალა მაგას არ ამბობდნენ თუმცა სხვა ბაღებიდან საიდანაც იქნა ეს ხატები გამოტანილი იქიდან მშობლებმა მოგვაწოდეს ინფორმაცია რომ ეს არის განათლების სამინისტროს ბრძანება და სააგენტოების ბრძანება რომ ყველა ბაღში ისე როგორც სკოლაში ჩამოხსნეს ხატების კუთხე და რელიგიის სწავლება აკრძალეს, ასევე ყველა ბაღში იქნეს აკრძალული ხატების კუთხე და სანამ ეს გავრცელდებოდა, ოღონდ საქმე მაგაშია, მათ რაც უნდოდათ ის არ მოხდა, უფრო ადრე გავრცელდა ეს ინფორმაცია, მათ უნდოდათ რომ ესე თუ ვინმე რამეს გაიგებს, მოიმიზეზეთ რემონტი. ყველა ბაღმა მოიმიზეზა რემონტი, ოღონდ რემონტი დაიწყო მაისში და დამთავრდა იმაში, ოქტომბერში, მაგრამ აღმოჩნდა ხატები დამტვერილი და ტალახში, აგერ იმაში თებერვალში. ამიტომ იმ დანარჩენმა 8 ბაღმაც, რომელშიც იყო ხატების კუთხე და გამოიტანეს, ყველა ბაღმა ასევე იგივე სიტყვებით, ოღონდ სიდონია და ხატია არ მოვიდნენ და ხატები დააბრუნეს. ფათაშორის აი პარიზის ოლიმპიადაში იმართება ოლიმპიადა და
იქ როდესაც ესე იგი არის სხვადასხვა ღირსშესანიშნაობები, ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა რომელიც არის ნაპოლეონის საფლავთან, იქ ჯვარი არის გამოსახული და იმ სურათზე ჯვარი მოხსნეს, გესმით? ანუ იმ რაღაცა გარკვეულ მაკეტზე, სადაც სურათი არის, მთელი ეს ღირსშესანიშნაობები არის. ეს ჯვარი ერთხელ ხვათაშორის ბათუმში ვიყავი და რაღაცა ჩავრთე ეს აღდგომის გალობა და ეთყობა სხვა სხვა აღსარებელი იყო, გაიქცა იქიდან რა. ეს ჯვარის ჯვარის ეშინიათ ჩვენ ხედავთ, რომ გზებიდან იღებენ, იმიტომ რომ თურქ ტრაილერის ბღოლებსო აღიზიანებთო ეს ჯვრებიო. ესე იგი არავის არ უთქვია, რომ მაგალითად რომელიმე ვინმე სხვა აღსარებოს ეთქვას, რომ მაგალითად მე მაღიზიანებს ბახში რო არის სიტყვაზე გამოსახულება ჩვენი ღვთისმშობლის და ჩვენი უფალი იესო ქრისტესი და ეს აღიზიანებს დასავლეთს. ვინმე რომელმა მუსლიმმა თქვა, რომ ბახში არ დახატო ის ქნასო, არ იყოსო? ჰა? ერთადერთი იმ ქვემო ქართში ვიღაცამ თქვა იმ რაღაცა რამდენიმე სეპარატისტმა, რომ ისაო აი ესო ჯვრები აიღეთო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უმრავლესობაო აქ მუსლიმები. ისიც რამდენიმე ადამიანმა. ფაქტორის ტარიელ ნაკაიძეს პირობამს ვაძლევთ აქედან მე და სიდონია, რომ ტარიელ ნაკაიძეს იმისთვის, რაც ილაპარაკა იმაზე ბახში, ისა სკოლაში ნაკურთხი წყლის ხურებაზე, ამისთვის აუცილებლად გავცემთ პასუხს, ისევე როგორც სალომე ზურაბიშვილს გავეცით და თუ წესიერად არ მოიქცევა, გადმოვსვავთ სადაც ზის მანდედან თავის განათლების მინისტრთან ერთად, რომელიც ტაშს უკრავს აი ამ ნაციონალ მარაზმ ადამიანს, რომელსაც აღიზიანებს ჩვენი სიწმინდეები და ჩვენი ხატები და ჩვენი რელიგია. თუ არ გინდათ ბატონო, მე პირადად ყველა რელიგიის წარმომადგენელს ვცემ პატივს. მაგრამ თუ კი აქეთ არ გვცემთ პატივს, თუ კი თქვენ გამო ჩვენი შვილები უღმერთობაში უნდა იზრდებოდნენ, თუ კი თქვენ გამო ჩვენი შვილები ლოცვის უფლებას არ უნდა აძლევდეთ და სხვათა შორის, ბატონო ნიკოლოზ, ახალი ინფორმაცია გვაქვს კიდე, ბაღებში აიკრძალა ლექსების სწავლება, საზეპიროების სწავლება, გამომდინარე იქიდან, რომ თურმე ბახში არიან შეზღუდული გონების ბავშვები, რომლებიც ვერ იზეპირებენ და ამიტომ სახმა ბავშვებმა არ უნდა დაიზეპირონ ლექსები და არ უნდა ვასწავლოთ თურმე ჩვენ შვილებს ლექსები. ხალხო, ნორმალური ხარ თქო, მართლა ალაოთ ხო არ ხარ? ეგ სად ითქვა, არ მომისმენი? ესეც ითქვა, სამი ბაღიდან გამოვიდა ეს ინფორმაცია, მე მაქვს უთხუარი ინფორმაცია მშობლებისგან და პედაგოგებისგანაც. გაგიჟებულან რა. და სხვათაშორის მერვე ბაღშიცაა, თვითონ მშობლები იწერებოდნენ ერთ-ერთ თავიანთ ჩატში, რომ აიკრძალა საზეპიროები და მშობლების ნაწილი ბედნიერები არიან ამითი, მაგრამ ნაწილს არ სიამოვნებს და ეს არის ნორმა. როცა ერთი ბავშვის გამო იჩაგრება 30 ბავშვი და ერთი მუსლიმის გამო იჩაგრება ასობით მართლმადიდებელი ქრისტიანი ბავშვი. აი ესა თავის დროზე რო არ ამოვიღეთ ქრისტიანებმა ხმა, ეს ბუჩქების თაობა რომ მართავს დღეს სახელმწიფოს, მიშას ბუჩქების თაობაა სწორედ ეგენი. ეს ბუჩქების თაობა რო დავისვით თავზე და მაშინ რო არ ამოვიღეთ ხმა, როცა ამოსახები იყო, როდესაც რელიგიის ისტორია ამოიღეს სკოლებიდან, როდესაც ხატები ჩამოხსნეს სკოლებიდან, როცა მშობელს უფლება წაართვეს ბავშვთან ურთიერთობის, როდესაც პედაგოგს უფლება წაართვეს ბავშვთან ურთიერთობის და დღეს შეუძლია ციმგლი ამ ბავშვს, მშობელს უჩივლოს და პედაგოგს უფლებამოსილება აქვს ჩამორთმეული, აი ესაა სწორედ იმ დუმილის ბრალი, რომელიც მიშას დროს დავიწყეთ და დღემდე გრძელდება. და სანამ არ გამოფხიზლდებით, აი ეს თაობა, რომელიც ბატონ ნიკოლოზი რო ამბობს, რომ არ არსებობსო, არსებობს, მაგრამ რო არ არსებობდეს, იმის ტოლფასია. იმიტომ რომ არის ბავშვები, ანუ გონება შეზღუდული გახდნენ, რობოტები გახდნენ, დადიან რაღაც 3D სათვალეებით და რაღაც თავიანთი სამყარო აქვს შექმნილი. აი ესა მარაზმი და თუ მშობლები არ გამოფხიზდებით, მე საერთოდ არ ამყავ შვილი. მაგრამ ჩემი შვილები არიან ის თქვენი შვილები, ჩემთვის არ არსებობს ხლიში შვილი, არსებობს ჩვენი შვილები. ამიტომ გამოფხიზლდით და ამოიღეთ ხმა, თქვენი შვილებისთვის თუ საქართველოს წელზე კიდიათ, შვილებიც კიდიათ, კაცო. ეხა ერთი რამე მინდა ვთქვა, იცით, მეც რო დავდიოდი სკოლაში, რაღაც რაღაცეები შეიძლება
აი ზოგჯერ მიხაროდა რომ სიტყვაზე თქვათ ისეთი რამ აი თქვათ გაკვეთილი ლოგაცდებოდა ან რაღაცა იყო ეს რაღაცა პატარა მომენტები მაგრამ თავს ძალას ვატამდი და რაღაცა გარკვეულწილად სწავლობდი და დავით გურამიშვილის სიტყვა რომელიც სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გატკბილდებისო იმას აი ამაშია ყველაფერი რომ თავიდან ყველაფერი მწარეა მაგრამ მერე იღებ ამ ნაყოფს ეხლა რა თქმა უნდა იტანჯები როდესაც ეხლა საზეპირო გაქვს შეიძლება რაღაცა სხვა რო თამაშობ შენ უნდა იმეცადინო მაგრამ აბა ეგრე არ არის და ამათ რა უნდათ იცით არც არაფერი გაწვალდეს ბავშვები არც არაფერი და ესე ვერც განათლება მაშინ ციგნებიც არ წაიკითხოთ არო ამათ რა უნდათ იცით არავით არის დისკომფორტი არ გქონდეს შვილებს ზდიან ესე იგი აი დედიკოს ბიჭება ჯარში ბავშვი არ უნდა წავიდეს ესე იგი ბავშვმა არ უნდა იმუშაოს იპოტენტებად ძი და იმიტომ არის ფალოსები რო იყიდება ამდენ იპოტენტ თაობას ძი ეს იზდება იპოტენტი თაობა რომელსაც არც ხალი უნდა არც სამშობლო უნდა არც არაფერი უნდა ზის მარტო რა ფეისბუქზე ვინ უფრო მე ლაიქს მიიღებს ვინ უფრო მეტად ესე იგი იმე გამომწერი ეყოლება ეს არის ისა რა ქვია ორგაზმი მათთვის ესე იგი სექსუალური აქტი კი არის ორგაზმი ორგაზმი არის ვინ უფრო მეტ ესე იგი ფოლოვერი ეყოლება აი ეს არის მათთვის ეს დებილები ესენი რა. თორე აბა რა ქსელური მარკეტინგი კი არ იქნებოდა აი ფალოსების. ეს არის კაცი კუხნაში, ქალი, რა ვიცი მე, ჯანდაბა. ეს არის დასავლური პროპაგანდის ბრალი. და წლებია, აი წლებია ჩვენ ქვეყანაში, რაც კი ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებელი სახელმწიფო გახდა, მიმდინარეობს ანტიეროვნული პროპაგანდა. და არათუ მარტო ბავშვებს, მშობლებსაც გადააბურნეს ტვინი და ამიტომ ვარ დღეს ამ მდგომარეობაში. გეთახმებით, გეთახმებით, ჩვენთვის განკვილით რომ ამოიწურა ძირფასო მეგობრებო, ჩვენი სტუმრები იყვნენ სამოქალაქო აქტივისტი ქალბატონი ხატია ჯანაშია, გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტან წითელაშვილი და მე ამით დაგემშვიდობები, ჩვენ შევხვდებით უკვე ხვალ ერთმანეთს 9:00 საათზე, კარგად ბრძანდებოდით.